საღამოში დავისა თქვენ უყურებთ ხალხის პოლიტიკას. მე ვახო სანაია ვარ. პრეზიდენტის სკანდალიდან სკანდალამდე რით დასრულდება სალომე ზურაბიშვილისთვის მისივე პოლიტიკური და ამ ბოლო დროს უკვე გადაწყვეტილებები დაკავშირებული პატიმრების შეწყალებასთან. პრეზიდენტის გადაწყვეტილებას პროკურატურა სწავლობს. საზოგადოებრივ და პოლიტიკურ წრეებში იმპიჩმენტიც კი ახსენეს. შეწყალების სკანდალთან დაკავშირებით არა ერთხელ ახსენეს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი დიმიტრი გაბუნია, რომელმაც თავის მხრივ დღეს განაცხადა, რომ ადმინისტრაციაში არსებობს შეწყალების დეპარტამენტი, რომელსაც ყავს თავისი კურატორი, ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე, რომელიც თვეების განმავლობაში იყო დაკავებული ამ სიის შედგენით. ვის პასუხისგებლობას გამოკვეთს გამოძიება, როგორ მიიღებოდა გადაწყვეტილება, რომელმაც საზოგადოება აღაშფოთა, მათ შორის თავად ხელისუფლებას, თუ დაკითხვა გახდება საჭირო, პრეზიდენტიც დაიკითხება, ამბობს ქართული ოცნება. სწორედ შეწყალების სკანდალი იქნება ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი თემა დებატების რეჟიმში. ასევე მიმდინარეობს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრება პარლამენტში. სწორედ ამ პროცესის მიმდინარეობითა და დასასრულით კიდევ ერთხელ შეგვეძლება დავასკვნათ, როგორი სასამართლო გვაქვს და გვექნება მომავალშიც. ამ ყველაფერთან ერთად საინტერესოდ ვითარდება მოვლენები პოლიტიკურ არენაზე. სამოქალაქო პროტესტი მთელ ქვეყანას მოედება, სამთვიანი აქციები რუსთაველზე სხვა ფორმით რეგიონებში გაგრძელდება, ასე რომ სასაუბრო და სადისკუსიო ბევრია მომდევნო 2 საათის განმავლობაში. ჩვენ სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში ვართ. ივნისიდან 3 თვის შემდეგ პროტესტი რეგიონებში გაიშლება. ერთად ერთის წინააღმდეგ კამპანიის სტარტი. ჩავრთეთ წამზომი, რომელიც უკუთვლას 2020 წლის პროპორციულ არჩევნებზე დაასრულებს. ვის დარჩება ხელისუფლება 2020-ში? პროპორციული არჩევნები, 20 ივნისის მონაპოვარი, საყოველთაო განხილვა. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს პროპორციული სისტემით. ნულოვანი, ვიმეორებ, ნულოვანი საარჩევნო ბარიერის პირობებში. პოლიტიკური პროცესების პარალელურად სასამართლოს ბედიც წყდება. პარლამენტში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრება იწყება. ქართული ოცნება და ბრძინა ივანიშვილი დღეს ცდილობს სასამართლოში დაგვიტოვოს ერთმნიშვნელოვნად მათი დაქვემდებარებული ადამიანები. სექტა აბრალებს იმას, კლანის წევრობას, თუ კლანი არსებობს და სექტა სექტობას აბრალებს. ეს არის მეორე ხარისხოვანი საკითხი. თავის შეკითხვებიც იქნება და წინასწარ შეფასებების მიცემა არ ამგონია სწორად. პრეზიდენტი მორიგ სკანდალში სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებას პროკურატურა გამოიძიებს. პატიმრების შეწყალება, უფლებამოსილების შესაძლო ბოროტად გამოყენება. ვის დაეკისრება პასუხისგებლობა? თავარი პოლიტიკური თემები და დებატები ხალხის პოლიტიკაში. დღეს საღამოს 8-ზე. მაშასაც წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს ოთარ აბესაძე, პროფესორი, ეკონომიკის დოქტორი, საღამოშვიდობისა, ლევან ხაბეიშვილი, საკრებულოს წევრი, ჯელალ ქითავა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ლევან ბოძაშვილი, საზოგადოებრივი მოძრაობა, ლელო, დავით ლორია, უფლებადამცველი, გია აბაშიძე, ანალიტიკოსი და თამთა მეგრელიშვილი, იურისტი. საღამოშვიდობისა ყველას მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენს სტუდიაში. მე გია აბაშიძეს მინდა ვკითხო და დავიწყო ჩვენი საუბარი პრეზიდენტის გარშემო მიმდინარე სკანდალი და მინდა მოვისმინო შეფასება. იმპიჩმენტიც კი ახსენეს ამ დღეებში პრეზიდენტის და თქვენ როგორ უყურებთ ამ პროცესს, რაც პრეზიდენტის გარშემო ვითარდება შეწყალებასთან დაკავშირებით? ცხადია, საზოგადოებაში საკმაოდ ცხარე დებატები კი აღარ არის, უკვე ცხარე მოთხოვნა არის იმაზე, რომ ვინ შეადგინა ეს სია, ვინ იყო ამაზე ფიზიკურად პასუხისგებელი იმ პირობებში, როდესაც არ არის შეწყალების კომისია შექმნილი, იანვრის მერე არ არსებობს და ის რომ კი ბატონო თალბატონმა ზურაბიშვილმა თავისთავზე აიღო საჯარო ბრიფინგზე ეს პასუხისგებლობა, არ ნიშნავს იმას, რომ ეს საქმე არ უნდა გამოიძიოს პროკურატურამ და კარგია, რომ ოპოზიციის წინადადებაზე წავიდა და იძიებს და ხომ არ მოითფო ხელი ვინმე ადმინისტრაციაში ამაზეა შეკითხვები, ხო? ამავე დროს პარლამენტისკენაც გავიშვიროთ ხელი, ასე ვთქვათ,
დავთქვათ, რომ ყველა დეპუტატს ეკისრება პასუხისგებლობა იმ ვაკუუმის გამო, რომელიც შეიქმნა, რომ იანვრიდან დღემდე არ არის შექმნილი შეწყალების კომისია და შესაბამისი მექანიზმები, ხო? და მოხდა ის, რაც მოხდა, სავალალო შემთხვევა მოხდა. და დაველოდოთ გამოძიებას, იმდენად ისეთი გაცვეთილი ფრაზა გახდა, ხო, საზოგადოებაში, რომ არ მინდა ამის გამეორება, თუმცა მოგვიწევს და მოგვიწევს მეურ შეკითხვაზე პასუხის გაცემა ადმინისტრაციის, უბრალოდ ადმინისტრაციას მოგვიწევს. აი აქ, ანუ შემთხვევითობა აბსოლუტურად გამორიცხულია და ამას მოწმობს ის ციტატა, რომელიც მე წავიკითხე და კიდევ ერთხელ გავიმეორე პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნის ნათქვამს. ადმინისტრაციაში არსებობს შეწყალების დეპარტამენტი, რომელსაც ყავს თავისი კურატორი, ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე, რომელიც თვეების განმავლობაში, ხას უსვამ, თვეების განმავლობაში იყო დაკავებული ამ სიის შედგენით. ეს ამძაფრებს თუ არა, კიდევ უფრო მეტად ეჭვებს, რომ აქ რაღაც სერიოზულთან გვაქვს საქმე, აქ ლაპარაკი იმაზე, რომ პრეზიდენტმა არ იცოდა, ვთქვათ, რა გადაწყვეტილებას იღებდა, ეს კიდევ უფრო ამძიმებს მე მგონი სიტუაციას. ამასთანავე ეს სერიოზული გარემოება არის. კი, ცხადია, ბევრი შეკითხვა არის, იქიდან გამომდინარე, რომ ოპოზიციის ნაწილი ხელს იშვერს თავად გაბუნიას მისამართით, ხომ, რომ მას ჰქონდა რაღაც ამაში მონაწილეობა მიღებული, სხვადასხვა ბრალდებებიც ისმის. გაიშვირა ხელი ადმინისტრაციის უფროსის მოადგილისკენ, ვისკენ, ხო? არ ვიცით ვინ არის ეს, რამდენი მოადგილე ყავს ადმინისტრაციის უფროსი, პირველი მოადგილე იძებნება საიტზე, არის შეიძლება სხვა მოადგილეც, არ ვიცით, მაგრამ ამავე დროს ის აჟიოტაჟი ჯანსაღი, მე ვიტყოდი, კარგია საზოგადოებაში, თუმცა გარკვეულწილად რაღაცა ისეთ შერჩევითი აჟიოტაჟი ზოგიერთი პოლიტიკური, თქვათ, მოთამაშისგან, ოდესაც ჩვენ ქონდა მაგალითად აი სტატისტიკა მაქვს წამოღებული 2013 წლებში სააკაშვილის მიერ შეწყალებული 8 მკვლელი, მარგველაშვილის მიერ 41 მკვლელი შეწყალებული და ნარკოდანაშაულზე 2019 მარგველაშვილის მიერ და ნარკოტიკულ დანაშაულზე სააკაშვილ 315. ასე რომ, იცით რა არის? ფაქტია ის, რომ ახო საზოგადოებაში ეს გამოიწვია საკმაოდ დიდი მღელვარება, ერთი. მეორე, დააზიანა ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, იმიჯი და თავად ქართული ოცნების ამომრჩეველშიც გაჩნდა გარკვეულწილად მითქმა მოთქმა, ნუ რატო, რისთვის. და მესამე, რაც ჩვენ ვერ ვიხილეთ, ეს არის შეკითხვებზე, საკმაოდ ლეგიტიმურ შეკითხვებზე ადეკვატური პასუხის გაცემა. იმედი გვაქვს ამას, პროკურატურა გააკეთებს ძალიან მოკლე ვადებში, იმიტომ რომ ამითი ზიანდება როგორც საპრეზიდენტო ინსტიტუტი, ასევე მთლიანად მართველი მუნდირები. ლევან ხაბეიშვილს მინდა გადავცეს სიტყვა. პრეზიდენტისთვის ამ მოკლე პერიოდში სკანდალები უცხო არ არის, მაგრამ ახლა უკვე კიდევ უფრო ახალი ძალით იფეთქა ამ ყველაფერმა. თქვენ შეფასებასაც მოვისმენ ამ ბოლო სკანდალთან დაკავშირებით. პირველში მოგესალმებით მიუსვლელ მაყურებელს. ახლა ჩვენ ნახეთ, ხო, დაიწყო ქართული ცნობა ყველადან, რაღაცნაირად დაგმეს პრეზიდენტის კამპანია აქვთ, ანუ დაგმეს სალომე ზურაბიშვილის კამპანია აქვთ, არა და დავიწყეთ მათ, რომ რამდენიმე თვის წინ ფაქტობრივად ქართველ ხალხს შეაჩეჩეს ეს კრიმინალი პრეზიდენტი, რომელმაც უკაცრავად კითხვას დავსვა, ეხლა გაიგეთ, საზოგადოება ეხლა გაიგო და ეხლა ნახეთ, რომ კრიმინალებთან შეკრულია ქართული ოცნება, რომ კრიმინალები არჩევნებში ჩაერთნენ და როცა ამბობდა მათ შორის ოპოზიცია, არასამთავრობო ორგანიზაციები, როცა ამბობდნენ, რომ აი ამ საარჩევნო კამპანიაში მეორე ტურში განსაკუთრებით კრიმინალები ჩაერთნენ, რომ ოპოზიცია ვამბობთ, რომ დიახ, ვალს იღებენ ახლა კრიმინალებთან და ეს არის კრიმინალების მიერ დასმული სალომე ზურაბიშვილი, რომელსაც რა თქმა უნდა ეხა რაზე ვდავობთ, რომ სალომე ზურაბიშვილმა თვითონ შეადგინა ეხა ეს, რომ პრეზიდენტი რო გახდა, ის არ უკითხავთ მაშინ როგორ ხდებოდა პრეზიდენტი, ხო, ფაქტობრივად დაგვისვა ბიძინა ივანიშვილმა და ახლა უცებ ყველაფერი, ვთქვათ, რომ აი ეს ყველაფერი სალომეს ბრალია, აი პოლიციელის კვლელიც სალომე, მაგრამ ესე მოიფიქრა, მოიგონა და გამოუშვა. მერე თქოს, რომ მერე იყო რა ყაჩაღობაში, ყაჩაღობისთვის გასამართლებული, მეტიც ბარიგობისთვის, ხო, ხა არ ვიცი, ნარკოდანაშაულიო ჩამოთვალა, საინტერესოა 20 წელი რო ქონდა მის ჯილი ადამიანს, ერთი როდის გამოუშვეს, 6 თვე რო აქვს მოხდილი და 20 წელი რო მის ჯილი ქონდა და ესეთი ადამიანი შეიწყალა, ხო? ეს ხო ის რეალობა რა რეალობაშიც ვართ და ახლა კახი კალაძიდან დაწყებული გახარიად გაგრძელებული პარლამენტარებით უმრავლესობის წევრები ყველა, ვინც რამდენიმე თვის წინ მოგვიწოდებდა, რომ ეს არის პრინციპული და სალომე ზურაბიშვილი იქნებოდა ღირსეული პრეზიდენტი, აი ხალხმა უცებ ხელები დაიბარა და თქვა, რომ აი კი გამოძიება უნდა დაიწყოს. მეტიც, მართლა ანეკდოტია, როცა აი სალომე ზურაბიშვილი ბრიფინგზე გამოვიდა და აი სახაზავსო ჩაიტყამს ესე
ეს გააკეთა, რომ მორატორიუმს უაცხადებოდ ჩემს შეწყალებაზე. თავის შეწყალებაზე თქვა, რომ მორატორიუმს უნდა გამოაცხადებს, რომ აღარავის არ შეეწყვეს. აი, ნუ რა გააკეთა ეს? აი, საკუთარ თავს მიუძღვნა ბრიფინგი, როგორ აუკრძალა საკუთარ თავს. ეს საერთოდ მეორე საკითხია, ეს არის კონსტიტუციური უფლება, ეს პიროვნებას არ ეკუთვნის. მე გეკითხეთ რა არის გამოცხადება. ჩვენებულება ამაზე. ჩვენა ბევრს გასაგებია, მაგრამ შეჩერება ამ უფლების ეს არნიშნავს, რომ პიროვნება მას ეკუთვნის, ეს პრეზიდენტს ეკუთვნის, ინსტიტუტს ეკუთვნის. ხო, სანამ ეს არ არის ვალდებულება და ამჭრილით ნუ განიხილავთ ამ საკითხს. მას შეუძლია საერთოდ არ შეიწალოს არავინ საკუთარი საპრეზიდენტო უფლებამოსილების ფარგლებში. არა, მე მგონი რომ ანეკდოტია პრეზიდენტი რომ გამოდის და თავისივე შეწყალებაზე ამბობს რომ ეხა საკუთარ თავს უცხადებს მორატორიუმს, რომ აღარ გააკეთებს შეწყალებას. მე რა ვიცი, მე ცოტა მესასაცილოება, როცა პრეზიდენტი საკუთარ თავს უგრძალავს შეწყალებას მართლა. არ ვიცი, ეხა შეიძლება სხვანაირად გაიგოს. კი ბატონო, ერთი მინდა, კი, ერთი ძალიან მარტივ რაღაცა წრესთან მივდივართ. ეხლა აქ თუ გონია ვინმეს რომ აი მხოლოდ სალომე ზურაბიშვილი და ეხა ის სალომე ზურაბიშვილს ერევი პიჩფეტს მოუწობენ. აგერ არიან ბატონო, უმრავლესობაში არიან, იმ პიჩფეტის ხსენდაო დღეს, ხო იყო ესეც საუბარი. უმრავლესობაში არის საკონსტიტუციო უმრავლესობა, ოპოზიცია რა თქმა უნდა მხარს დაუჭორს. იმას აკეთებს, რა ქვია, დააყენონ ეს საკითხი და მოაწერონ ოფიციალურად ხელი. ვინ არის მომხრე კრიმინალი სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტზე? ხო აი მოდი აი ხო აი ღია ეთერში ვართ, ხო უმრავლესობიდან ვინც არის მზად დააყენონ ეს საკითხი, ან ოპოზიცია დააყენეს და ხარი დაუჭირო და მოგვარდება პირობითად ეს პრობლემა. ანუ რა გულისხმობს სალომე ზურაბიშვილს, მაგრამ ამით არაფერი არ დამთავრდება თქო. ამის თქმაც მინდა. თუმცა პირველი ნაბიჯი თუ ამბობე რომ კი არასწორია, თუ ამბობე რომ გამოძიებას იწყებენ, თუ ამბობენ რომ კრიმინალებს იწყალებს, ხო თავადაც ადასტურებენ ამას. მოდი აი ავიცი, პარლამენტში დააყენონ ეს საკითხი და ამ საკითხს კონდეს გაგძელება და ხელი მოაწერონ ოფიციალურად. ის კი არა, ვორც კი გამოვიდა ეხა კომენტარი გააკეთა დინარაძემ კომენტარი, იქ ვიღაცა კომენტარი საკითხი. არა ბატონო, თუ ეს ხალხი არ არის ჩარეული ამ ამბავში და მე მგონია რომ უკაცრავად, მაგრამ ძალიანაც ჩარეულები არიან, იმიტომ სალომე ზურაბიშვილს ეს სია არ და ეს იძრებოდა რაღაცნაირად მის კაბინეტამდე, ხელმოწერამდე მივიდა და მნიშვნელოვანია რომ აი როგორ მივიდა, რანაირად მივიდა, მე ვიცი და მაქვს ეს ინფორმაცია. არ ვიცი, ალბათ გამოძიებას დაადგეს, რომ ბატონო, პოლიციელის ყველობისთვის გასამართლებელი ადამიანი პირადად გახარია და ბიძინა ივანიშვილისგან მოდიოდა თხოვნა სალომე ზურაბიშვილისთვის, რომ ეს ადამიანი ასე ვთქვათ, გაეთავისუფლებინა, სა შეეწყალებინა და შემდეგ უკვე ეს ასე ვთქვათ, ის მოყვა, ხო, აი რაღაცა კრიმინალების და ბარიგების და პლელების და ყაჩაღების გამოშვება. თუმცა ერთი მარტივი რამეც უნდა იცოდეს საზოგადოებამ. გუშინ ახალგაზრდებმა გააკეთეს აქცია დააბი პრეზიდენტი. მართლა დასაბმელი არის ეს ხალხი, მაგრამ ამ ეს ხალხი თუ დასაბმელია, სამაგიეროდ დასაჭერია ის ხალხი, ვინც პირდაპირ მიშოვებით კრიმინალური აქტივობებით მოპარაკავს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ოთოაბესაძეს მივესალმები. ძალიან მიხარია რომ ხართ დღეს ჩვენთან გადაცემაში სტუმრად და მოვისმენთ თქვენს მოსაზრებას აი ამ სკანდალთან დაკავშირებით. სად არის მთავარი საკვანძო მომენტები თქვენი აზრით? აი ლევან ხაბეიშვილი ამბობდა ახლა ორი წუთის წინ რომ ეს თავისით არ მოაფიქრდაო სალომე ზურაბიშვილს, ეს ამას მიუტანა ვიღაცამ და მანაც ხელი მოაწერა. ეს სულაც არ ნიშნავს რომ ის ამაზე პასუხისგებელი არ არის ბუნებრივია, მაგრამ რაღაც ფართო განზომილება აქვს კიდევ. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ვახო მოწვევისთვის, მივესალმები ტელემაყურებელს, დამსწრე აუდიტორიას. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალები ჩასაშლელი აღნიშნულ საქმეში. მე მჯერა იმის, რომ ნამდვილად არ მგონია, რომ პრეზიდენტი დაჯდა და პირადად გადაარჩია ძალიან ბევრი საქმე, რომ მიიღო რაღაც გადაწყვეტილება შეწყალებაზე, ამის მჯერა. ვინაიდან პრეზიდენტის ადმინისტრაცია ზოგადად ფუნქციები იმდენად მწირი აქვს, რომ რეალურად მთავარი, ესე ვთქვათ, სამოქმედო არეალი და ასპარეზი მისთვის არის შეწყალება, ფაქტიურად ადმინისტრაცია ორიენტირებულია, მე ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ადმინისტრაცია უნდა იყოს და ალბათ არის კიდევაც ორიენტირებული მთავარ მის ფუნქციაზე, ხო? ეს არის შეწყალების ერთგვარი ამ ბერკეტის გამოყენება. ასე რომ ამ შეზღუდული რესურსების პირობებში ვფიქრობ, რომ ადმინისტრაციის ყველა ის თანამშრომელი, რომელიც ჩართულია ამ პროცესში, უნდა იყოს მაქსიმალურად ორიენტირებული, რომ მოხდეს შეწყალება იმ რანგით და იმ კუთხით, რომ აღნიშნული ქმედება იყოს მაქსიმალურად ეკვივალენტური საზოგადოების მოთხოვნის და იყოს უსაფრთხო და პასუხობდეს ყველა იმ გამოწვევას, რაც არის რესოციალიზაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ძალიან ბევრი შევისწავლე, ბევრი გარემოებიდან გამომდინარე ამ სფეროზე, ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომელიც იხდის სასჯელს გაცილებით ნაკლებად მძიმე კატეგორიის დანაშაულზე და ჯერ კიდევ შარშან წინ, ოდესაც გახდით საპრობილეში, მაშინაც კი ეს ადამიანები იდგნენ შეწყალების რიგში, მოდი ესე ვიტყვი, და ეხლაც ვიცი, რომ მათ საპრობილე არ დაუტოვებიათ. შესაბამისად, თუ აქ საუბარია კონკრეტულ საკანონმდებლო ესე ვთქვათ სოციუმში, რომ შეიქმნას შეწყალების კონკრეტული ნიშნები, საჭიროა მკაფიოდ გაიზომოს თუ რა უნდა იყოს შეწყალების მთავარი კრიტერიუმი და რატომ. პირველი და მთავარი ამოსავალი წერტილი ეს არის პატიმრის
რესოციალიზაცია, ანუ რამდენად მზად არის ის, რომ დაბრუნდეს სამოქალაქო ცხოვრებაში. მეორე, ეს არის მისი დაბრუნება სოციუმში, რამდენად იქნება უსაფრთხო საზოგადოებისთვის და იქნება, ესე ვთქვათ, ასოციალური მიმდინარე გამოწვევების, მოვლენების და პროცესების. ვფიქრობ, რომ აღნიშნული ფაქტი, რომელიც მოხდა ეს შეწყალება და ამან გამოიწვია კონკრეტული ოჯახების ძალიან ზედ გულისწყრომა, მე პირადად ვიცნობ ბატონ ოთხმეზურს, მქონია ამასთან აქტიური შეხება და ვიცი რა ხელა ტრაგედია იყო ეს მისთვის, მისი ოჯახის წევრის დაკარგვა და ეს ფაქტი დარწმუნებული ვარ ძალიან მე დაისახა მასე. სწორედ ამიტომ, რომ აღარ იყოს მსგავსი ტიპის ეკვივალენტური შეცდომები, მოდი ესე ვიტყვი და საზოგადოების რეაქცია არ იყოს ესეთი მკაცრი და აგრესიული შეწყალების ფორმის მიმართ, საჭიროა, რომ კარგად გადაიხედოს შეწყალების პოლიტიკა და შეწყალებულ იქნან ის პიროვნებები და ის ადამიანები, რომლებიც რეალურად დაადგნენ იმ გზას, ან საჟელი მოგეხსენებათ იურისტი ბრძანდებით და გამიგეთ, მე იურისტი არ ვარ, სამწუხაროდ არის ნაკლებად ძვიმე კატეგორია, არის მძიმე და განსაკუთრებით ძვიმე კატეგორია, ხო? უამრავი ნაკლებად მძიმე კატეგორიის ადამიანია დღეს დაუშვათ საპრობილეში, რომელსაც პირადად ვიცნობ და პირადად ქონია შეხება. ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ბევრად უფრო ეფექტური იქნება მათთვის და საზოგადოებისთვის მათი დაბრუნება საზოგადოებაში, მაგრამ ფაქტიც ის არის, რომ პრეზიდენტი და შეიწყალებს დამნაშავეს, აბა ვის შეიწყალებს? შეიწყალებაც ამიტომ არის, რომ შეიწყალოს დამნაშავე, მაგრამ აი ეს დანაშაულის ხარიცხი და კლასიფიკაცია უნდა გაიზომოს სწორად იმ იურისტების ჩართულობით და როგორც მუშაობდა თავის ძროზე კომისია. მე სტატისტიკას გისმენდი, თქვენ ბატონო რობზანებდით და ჩემთვის ეს სტატისტიკა პრინციპში არაფერს მომცემი არ არის და რატომ? კომისიური შეიწყალება, როცა დგება ანუ კომისია და საზოგადოების ძალიან ბევრი ფენა დაინტერესებული ჯგუფები, ფოკუს ჯგუფები და ასე შემდეგ არიან ჩართულები შეწყალების პროცესში, ეს თავისთავად იქნება საზოგადოების ხმა კომისიაში, ანუ მოხდება ფართო დისკუსიით შეწყალების მექანიზმის ამუშავება. სწორედ ეს არის დასაბრუნებელი და არა კონკრეტული რაღაც დეპარტამენტი ბჭყალებში, რომელიც წვითავს რაღაც საბუთებზე, თუ დაუშვათ შეწყალებელია რაღაც სახელი X სახელი Y გვარი და დაუდებენ პრეზიდენტს და მოაწერს ხელს. არა, ეს უნდა გამოირიცხოს, ეს უნდა დაამთავროს. საჭიროა ფართო საზოგადოებრივი დისკუსია მაგიდასთან, პრეზიდენტთან დასწრებით, რომ იყოს ჩართულობა. რომ გარკვეული ფილტრები უნდა დაწესდესო შეწყალების, პრეზიდენტის შეწყალების ამ დისკრეციაზე. ბატონო გია, თქვენ თუ მისმენდით, სწორედ ამაზე ვსაუბრობდი, რაღაც დოზირებით, რომ შეწყალებელთა ანუ ნუსხა ამ შემთხვევაში უნდა გაიფილტროს დანაშაულთა კლასიფიკაციით, როგორც თქვი და ინდივიდუალური შეხედვა. იმიტომ ოპოზიციის გან იყო, რომ აი პრეზიდენტს კიდე უფრო შეკვეცავენ და ეს უნდა გააკეთოს კომისია, ხო, ამაზე ვსაუბრობ. ფილტრი არის კომისია თუ რაიმე სხვა კიდე. ბატონო გია, შევიდე პოლიტიკურ დისკუსიაში, ვინაიდან აქ ხედავ საზოგადოების მაქსიმალურ ჩართულობას. განვიხილავთ საკითხს სხვადასხვა მხრიდან. კი ბატონო, ძალიან დიდი საზოგადოებრივი ფოკუს ჯგუფები არსებობს იმის შესახებ, თუ ვინც მუშაობს ციხის თემატიკაზე, პატიმის თემატიკაზე და ასე შემდეგ, ვინც უშუალოდ იცის საქმეები თუ რადევს ციხეში. მე იქ ჩემი თვალით უყურებდი ამ პატიმრებს და მიყვებოდნენ, ვისმენდი და მაქვს ინფორმაცია 0.0013 გრამი ნარკოტიკის გამო ადამიანი დღეს ციხეში ძის და შეიძლება მიყურებს და დიდი ამბობთ მიყურებს ახლა მე ის, ხომ, ამ ეთერს სავარაუდოდ და ეს ადამიანი დღეს ციხეშია ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ არსებობს კატეგორიები, რომლებიც რეალურად ექვემდებარება საზოგადოებაში რესოციალიზაციას და არსებობს კატეგორია, რომელიც უბრალოდ საშიშია. ჩვენ ერთ და იგივე თემაზე ვსაუბრობთ სხვადასხვა რაკურსზე. კი ბატონო, მადლობ, მოდი სხვაცაც მივიწერე საზოგადოება, ბატონ გია, მადლობ. კორუფციულ რისკებს. მადლობ, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ჯელალი, შემდეგ ბატონ დავითს მივცემ სიტყვას. ბატონ ჯელა, აი მე მაინტერესებს უკვე პოლიტიკური განზომილება ამ ყველაფრის. შემოვნებით ვისმენდი. გია აბაშიძე ამბობდა ქართულ ოცნებას დაარტყა ამ ყველაფერმაო პრეზიდენტის აი ამ გადაწყვეტილებამ, აი რა პოლიტიკური ჭრილი აქვს გარდა იმ სამართლებრივი დეტალებს. შემოვნებით ვისმენდი და ძალიან ეს ფილტრები და კატალიზატორები და რაღაც სისტემები უნდა შევხრები, ის ამის ხელში უნდა შექმნა. მე ქვეყანა იწვის კორუფციას, მე აქვს ქვეყანა. ერთადერთი წყარო პრეზიდენტის კორუფციის ეს არის ეს შეწყალების კომისია. ცეხია, ყველას აქვს თავისი ცეხი. ამ ქალსაც მიწეს ცეხი. და ის და შტამპავს ამ ცეხში ამ იმას, იპლიკატორებს. რაბრო რაის კომისიებზე და რაის ფილტრებზე საუბრობთ? ქვეყანა მიაქ კორუფციას, მიაქ ქვეყანა დაწყებული პრემიერ-მინისტრიდან დამთავრებული, რა ვიცი, აი ხო მერიაზე ხო საუბარია, ლევანისანა 1000 კაცი იჭirdება, რომ ის გაიზმინოს იქან. მე მინდა ლევანი ვიყო რა. კორუფცია ყველაფერი. არაფერი არ ეშველება, რამდენი კომისიაც არ უნდა შექმნათ. რამდენი ფილტრებიც არ უნდა დააყენოთ. სანამ კორუფციას ის რაც გააკეთა სააკაშვილი, მარ არავის არ უნდა, მე რო უყურებ სააკაშვილის ჩანოს რა ქვეყანაში. ძალიან აი მისი მხარდამჭერების მე ლევანის და კიდევ ძალიან ბევრის, ძალიან ბევრს არ უნდა ის რო ჩამოვიდეს. აი იმიტომ არ უნდა, რომ კორუფციაში არიან. ესა კორუმპირებული ხელისუფლება, ეს არის კორუმპირებული პრეზიდენტი, რომელმაც ნახა თავისი ცეხი
და გააკეთეს ფული. ერთი ორი იმან თხოვა, ერთი ორი იმან შეაპარა, ერთი ორი იქიდან ფული აიღე ნარკაბარონები გამო. Ну ეს ხდებოდა. Мара ай аман ძალიან ისეთ, იცით რა, ჯარის კაცის მკვლელის შენდობა ქვეყანაში არ შეიძლება. ფორმიანი კაცის. პოლიციელის. ფორმიანი არ არის, აუცილებლად პოლიციელი იყოს, ჯარის კაცი იყოს, საგადასახადო პოლიციის იყოს. ვინც გინდა ის იყოს ჯარის კაცის, ფორმიანი, ვინც თუნდა ფოსტალიონი იყოს, იმ ფოსტალიონსაც ფორმა აწვია. ფორმიანი ადამიანის შეწყალება არის ყველაზე დიდი ცოდვა. ყველაზე დიდი ცოდვა. არც ეთქვა აფრიკაშიც არ აკეთებენ ამას, რომ ფორმიანი ადამიანის კვლელობაზე ნახევარი ადამიანი გამოუშვენ. არ აქვს ახლა ჩემთვის მნიშვნელობა რა გვარია, რა სახელი აქვს თუ ვინ არის. აი ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი შემასფოთებელი ფაქტი თვითონ. რომ იმიტომ რომ ხვალე პოლიციელმა რის გულის მე რომ მომკლან ხვალე, ესე იგი ვაფშე არც დაიჭერი შეიძლება რა პოლიციის კვლელობაზე. ერთადერთი ახსნა გაქვთ, ეს არის. აი ეს აი ძალიან მოკლეთ რა, ესე ვიტყვი. კორუფცია ჭამს ამას და ეს ქალბატონის ცეხი არის, აი ეს შეწყალების კომისია. აი რეპლიკის სახით ოთარ და შემდეგ დავით ლორიც. და რა თქმა უნდა ამაში ამ დარბაზში ჯდომი ყველა და მეთახმება და მათ შორის საზოგადოება. პოლიცია ეს არის ის სახელმწიფო ინსტიტუტი, რომელსაც უნდა გაუფრთხილდეს ყველა და პოლიციელზე ხელის აღმართის ან პოლიციელის მკვლელის შეწყალება და ვინც ესა დაამუშავავ, ფიქრობ თუ ეს რაღაც დეპარტამენტში, ისე ბჭყალებში ხმარობ ამ სიტყვას, დაამუშავდა, ფიქრობ რომ ეს არის პირდაპირ მნიშვნელობით საკუთარი ქვეყნის სიყვარულის პრინციპის ღალატი, იმიტომ რომ პოლიციელის მკვლელი თუ ადამიანს ამ თემას განიხილავ და ამუშავებ და მიიღე განხილვაში პოლიციელის მკვლელი სახელმწიფოს ღერძის მკვლელი, ეს არის კატასტროფა. ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. მადლობთ დავით. კორუფცია იყო ახსნა, ერთადერთი ახსნა წინა გამომსვლელის. მადლობა გადაცემაში სამწერისთვის. ბატონო ვახო, კითხები, რომელიც საზოგადოებაში ჩდება, ხელისუფლება ვალდებულია ყველა კითხვა სამომწურავად გასცეს პასუხი. ამაზე ყველა ვთანხმდებით, ხო? თუმცა პრეზიდენტის გადაწყვეტილებიდან ერთ საქმეს გამოყოფთი, რომელიც საქმეც აქ უკვე მერამდენიჯერ გაიჟღერა, ეს არის პოლიციელის კვლობა. ამ გადაცემაში თუ არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ამ ტელევიზიაში იყო გადაცემები, როდესაც პოლიციელს მოქალაქესთან შეხლა შემოხლის დროს მოხდა ადამიანის გარდაცვალება და ის პოლიციელი კარცელში გაატარეს. ხო, ესეთ ფაქტი გვახსოვს, არ მინდა ხა გვარის დასახელება. დევაძე, რომელიც ბრალდებულია, უკვე მზარდებული იყო პოლიციის კოლობისთვის. იცით რა, მე არ მინდა ბატონი ოთარიმაც ახსენა პოლიციის კოლობა, მე მინდა დავიჯერო, რომ ბატონო ოთარმა არ იცის ეს საქმე, იმიტომ რომ ხო, ზოგადად პოლიციის კოლობაში ამაზე მეც ორი ხელი ამიწევია და ნებისმიერი ადამიანის კოლობაში არც ერთი ადამიანი არ უნდა იყოს შეწყალებული მითუმეტეს პოლიციელის ეს პირდაპირ იქნებოდა ეს პირდაპირ წახალისება და ეს გაცილებით მეტ დანაშაულს გამოიწვევდა ქვეყანაში როდესაც პოლიციელის კოლობის წიწყალეს პრეზიდენტი ეს უკვე მიმანიშნებელი იქნებოდა რომ ეს გაცილებით მეტი ანუ ეს დაუშვებელია ყოვლად თუმცა მე ამ საქმეში კარგად ვიცი ისეც რამაც შეიძლება ეს გადაწყვეტილება ეს ამბავი მოხდა იმ ქალაქში სადაც მე ცხოვრობდი მაშინ მე ბათუმში ვიმყოფებოდი და შემდეგ სასამართლო პროცესებზე ადვოკატებთან გასაუბრებების და იქ იმ დევაძესთან პირადად არ ვიცით მაგრამ ჩემი ნაცნობების ახლობლების მეგობარია და შეხვედრების დროს ადვოკატებთან თანდასწრებით შევისწავლე ეს საქმე და მითუმეტეს კიდევ ეს ვიდეო კადრები რო გამოქვეყნდა. მე მინდა გითხრა და უთხრა საზოგადოებას რომ რამაზ დევაძე იქ როდესაც კლუბში იმყოფებოდა და იქ შეხლა შემოხლა მოხდა ადამიანებს შორის და არა ვინმე პოლიციელსა და მოქალაქეებს შორის ცხონებული ახალგაზრდა ბიჭი მუგბანიანი რომელიც არ იმყოფებოდა პოლიციის ფორმაში ჩეულებრივი საქმის გარჩევა იყო და რთული გასარჩევი იყო ვინ იყო დაუშვათ ვინმე კრიმინალი იყო ვინ იყო ეს იყო გაურკვეველი იმ სიტუაციაში უბრალოდ იყო იქ უამრავი ახალგაზრდა გოგო ბიჭები რამაზ დევაძე საერთოდ არ იყო ჩართული ამ კონფლიქტში უბრალოდ აკვირდებოდა ხედავდა ამ მოვლენებს რა ვითარებაც იყო იქ შექმნილი დაინახა ადამიანმა რომელიც ხედავს ადამიანი იღებს ცეცას რო იარაღს უმისამართოდ ხდება ამ იარაღიდან გასროლა ხდება ოთხი ადამიანის დაჭრა
და ეხლა ის ადამიანი სახელოვანი სპორტსმენი არის. ხო ეხლა ხო პოლიციაში ხო არ დარეკავ და აიცით რა არის. Ak srola midis, setas roli arag vigatsam gamoiqen adamenib daijra. Sanamik eti tsutit, sanamik politsi eti tsutit. Me verapes veri mitqvi isets ro tken dametakhvo. Damatsinas ar geunebi da nu gamatsqvetinebt. Politsiash khvor darekavda ra ar. Srola midis ukve adamenebits dajrasdeba da abas politsiash darekavda. Randomi adamiani sheleba gardaitsolos politseris mosqvas. Ari ara khurdulia. Politsiash rogor unda dare. Eti tsutit. Shekhedet ekhla me martiv kitkhavs. Kho rtuli araferi araris. Sana politseli movada es pistoleti. ამ პისტოლეტის გამოყენება, ცესასორი არის გამოყენება, ხდება რამდენი ადამიანი შეიძლება. ხომ შეიძლებოდა იქ ადამიანები გარდაცვლილიყვნენ? კითხები ხო გაჩნდებოდა იქ თუ სპორტსმენი ადამიანიყო, რასაკეთებდა ხო? კი ბატონო, უნდა დარეკო, რაბა რა უნდა. მითხარი ერთი ფაქტორი რის გამოც პრეზიდენტმა შეიწყალა ეს ადამიანი. ეს იყო უბედური შემთხვევა. მე კიდევ ერთხელ ვიმეორე, პოლიციელის კვლელობა არც დაგეგმილი იყო. არც რაიმე მიზანს ემსახურებოდა ამ ადამიანის კვლელობა. თვითონ დევაძის ძმა იყო არის პოლიციელი და მას დიდი პატივისცემა ყველა პოლიციელთან დამერწმუნო საზოგადოება მე ამას ჩემი ადამიანობიდან გამდინარე ვამბობ და არავითარი ინტერესი არ მაქვს ჩემ არავის არ გავამართლებ თუ ის დამნაშავეა ხო ვინც არ უნდა იყოს როგორ შეიძლება მკვლელი გავამართლო მაგრამ მკვლელი აღმოჩნდა ადამიან უბედური შემთხვევით ხო ეგ 5 წელიწადი მოიხადა სინანულით 3 5 3 5 12 5 წელიწადი შემო განაიარაღების დროს შტოკზე გაგდა განაიარაღების დროს გავარდა ამის ვიდეო მასალა არსებობს რომელიც ფარული კადრებით ისა ვიდეო სათვალთვალო კადრებით არის რა ინტერესი გაქვს ეს რო იცავთ რა ინტერესი არსებობს სასამართლო ჯერ ისე იცავდა რა ინტერესი გაქვს ერთი წუთით რა არა რაღაც ინტერესი გაქვს მე ეს მიჩნევა ნაკი ძალიან ნაკითხი და განათლებული ადამიანი მზადები რა სოფლის დონეზე გი აქციებიდან მახსოვ ხართ ეხა პირადად შენახვედრი არა ვარ და მე იმის კონტექსტში არ მეკომპარირებ ხო გაგიწიოთ ისე დეტალებზე ყვები საუბარში გესმის მე იქ იყავით რო მითუმეტეს აი ამას საკითხებთან სადაც კანონია და მორალია არა დეტალებზე ყვები მადროვეთ მადროვეთ მე გითხარით რომ თქვენ ვერ მოგიგებთ საუბარში თქვენ მეტი კომპეტენტური ხართ მორალთან კანონებთან კანონების მიმართ ეხა გეტყვით კიდევ ერთხელ ვამბობ და ვასრულებ ამით დევაძე საქმე მინდა გამოყო ამ შეწყალებიდან სხვა საქმეებთან ანუ რომელი საქმეებიც უკვე საზოგადოება პროტესტ გამოთქვამს და მათ შორის ქალბატონი პრეზიდენტი თვითონ არ არის დარწმუნებული მის სამართლებრივ მის სამართლიან მოქმედებაზე ხო გადაწყვეტილებაზე ეს რაზე მიანიშნებს იმაზე მიანიშნებს რომ მიესალმება პროკურატურის გადაწყვეტილებას და ვერ ამბობს რომ ეს გადაწყვეტილება მივიღე საქმეები შევისწავლე ანუ ეს მივიღე გადაწყვეტილება და ანუ დამაჯერებელი არ არის პრეზიდენტი ადამიანი ანუ თავის ქმედებაში ხო ადამიანი არის პრეზიდენტი კი ბატონო უდიდესი პასუხისგებლობა აქვს კი ბატონო და საკუთარ გადაწყვეტილებაზე მიესალმება პროკურატურის გამოძიებას. ეს რაში არის? ერთი დიდი აი ბოლოს თავიდან პროკურატურამ არათუ განს უბედური შემთხვევით წაიყვანა საქმე და კვალიფიკაცია მისცა. არამედ განზრახველობის ბრალდებით წაუყენა ბრალი და განზრახველობის ბრალდებით მიუსაჯა მოსახლეს. არა, მე გეუბნებით ზოგადად პრეზიდენტი როდესაც ამბობს რომ მე ახლა გადაწყვეტილება მივიღე და მოდით ახლა პროკურატურა გამოიძიოს და ამას მიესალმება ხვარი. ანუ მან არის ის მე ამაზე რამასაც ვიცნობ. რამასაც ვიცნობ, კაცო. იმ პლუსსაც ვიცნობ. ყველა რამას დევაძეზე კი არ არის საუბარი. მეგობარმა ძალიან შე შერისუფლება რამაზე არ მე რამაზეც ვიცნობ კაცო ჩვენ ბათუმში ამხელა ბათუმი ყველა ერთმანეთს ვიცნობ რამაზეც ვიცნობ და იმ პოლიციას ჩვენ ყველა ერთმანეთს აგ რამაზე არ არის საუბარი რამაზე არ არის ცუდი კაცი თუ რაღაც ეხა მაგაზე ჩვენ არ აგვაქვს საუბარი საუბარი იმაზეა რომ პოლიციელი მოკლეს თორე რამაზი მოკლა თუ ვახტანგი მოკლა მაგაზე არ აგვაქვს საუბარი და კონკრეტულად არ ვარჩევ ჩვენ იმას ეხლა რომ აი რა სიტუაციაში მოკლეს თუ როგორ მოკლეს პოლიციელი და ადამიანს მიუსაჯეს პოლიციელი მოკლეს თუ შემოაგდათ? მოკლეს. მოკლეს, ანუ ყველობა დაგეგმილი იყო თუ შემოაგდა ახლა თქვენ იგი რაღაცა გამიზნები. შორიდანო 22-ის პოლიციის დედა უყურებს, აა ოჯახის წევრებს და შემოაგდო, ლაპარაკობ და იქაცა იტალიელს ეხუთი. ყველაფერსა ბანდა საუბარი, რორალთან ქვე რამე. დიახლოვე რომ არ გავ ჩემი წარმოდგენი პარტია გახსოვთ თქვენ შეგახსენებთ როგორ ხო თავის ქუჩებში ადამიანები და მაგაში აღებული რომ სამთვეში გარეთუსები არის კვლელობას აპროვებს სამთვეში ნიგან მართლა აღებული სამთვეში ჩასწინული ადამიანები ყველები გაათავისუფლეს გიგლიანის ყველები სამთვეში გაათავისუფლეს გიგლიანის კვლელობის საქმე არ არსებობს ბუნებაში არსებობს გადამეტების
Arabic Kuleloba, Aranari, Girvian Kuleloba, Aranata, speculatia, Kratali Gavida, this is a Прокуратура да, мусамартлеби исе вимантаролеби, кибатоно. Ай, националеба миусаджес магастурме. Карги, карги, дукацрава, дукацрава, даубруде. Эс националеби унда амоузирго цквела. Дукацрава, батон Леван. Хелисуфлебаши унда, мара ра гинда 90% габозебули националебия коцები ყველა. 90%. И меоради коцები ро ариан, гидо ахла, гидо. Ра гинда ам националеби изахи, თქვენ ხართ 7 წელი. 9 წელია იყო националеби. Шведи целия, где оппозиция жена, а мне репарти ара, мне оре. Да, а рикнем. Каргит, кмадлов, Леван Бодзашов, Леван Бодзашов, Мига Даусова, Шекитва. Кмадлов, ძალიან დიდი მადლობა ლევან ბოძაშვილს მინდა ვკითხო რა ახსნა მოეძებნება პრეზიდენტის ამ გადაწყვეტილებას. მისი გამოსვლა და განმარტება, თუ შეიძლება ასე ითქვას, სცემს თუ არა რამე დონეზე პასუხს იმას, რაც შეკითხვებით საზოგადოებაში გაჩნდა. Мне говорю, я расурод мисова ხო კითხოს, რა თქო უნდა მოუძებნო ახსნა იმას, რაც არის პრინციპში აუხსნელი ჩემთვის უკვე რამდენიმე თვის განმავლობაში. Расაც მე უყურებ და არ ამგონი ამ დარბაზში ჩემზე უკეთესად ვინმე იცნობდეს სალომე ზურაბაშვილს პრაქტიკულად კვირა არ გავიდა ბოლო თვეების განმავლობაში რომ რაღაცა სკანდალური არ გააკეთოს ამ ადამიანმა ჩემთვის ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელია შეწყალებებიდან დაწყებული მორატორიუმიდან თავრებული ჩვენ თუ შევადარეთ აგერ გია საუბრობ და წინა პრეზიდენტების შეწყალებებზე და ასე შემდეგ ხომ ის უფლება მოსილება რომ ძალიან წირი უფლება მოსილებები რომელიც პრეზიდენტს გააჩნია практикуват аразлес мас да арц мис цинаморбец хонда წარმოვიდგინოთ რა ხდება რეალურად ინსტიტუციურად რო შევხედოთ მარგველაშენმა პრაქტიკულად სამ თავის უფლება მოსილებაზე თქვა უარი სალომე ზურაბიშვილის შემთხვევაში ეს არის ერთი უფლება მოსილება რომელიც მან ასევე პრაქტიკულად რაღაცა პერიოდის განმავლობაში თქვა უარი გავიხსენოთ რა ზე იყო საუბარი ერთი როდესაც რეფერენდუმის დანიშნაზე თქვა უარი ამ უფლება მოსილების გამოყენებაზე მეორე როდესაც უზენაესი სასამართლოს თავჯდომარის წარდგინებაზე თქვა უარი, მესამე უკვე მორატორიუმი ბოლო პერიოდში ასევე, ხომ? რასთან აგვაქვს საქმე რეალურად? არც ერთი ეს პრეზიდენტი პრაქტიკულად გამოდის, რომ თავისი პოლიტიკური დღესდღეობით არ მოსულა ხელისუფლებაში და ის იყო დაკავშირებული რომელი რაღაცა პარტიისა, პარტიული ლიდერის წარმატებასთან. აი მაგალითად, როდესაც წეგანს აქ გაისმა, რომ პრემიერი გახარია თურმე ამბობს რომ ფილტრები უნდა დაწესდეს. რა ფილტრები უნდა დაწესდეს აბსოლუტურ უფლებამოსილებაზე? ეს ხომ აბსოლუტური უფლებამოსილება პრეზიდენტს შეუძლია შეიწყალოს ნებისმიერი ადამიანი, ხომ? აქ რა ფილტრების დაწესები? მით უმეტეს რომ ეს ფილტრები კანონში არის გარკვეული გაწერილი და
ამის მიზანშეწონილობაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ. ამდენად მიზანშეწონილია. უყურეთ, ორი საკითხია. ერთი ეს არის იურიდიული მხარე, მეორე ეს არის პოლიტიკური მხარე. პრეზიდენტი არის უმაღლესი სახელმწიფო თანამდებობის პოლიტიკური თანამდებობის პირი. მას აქვს პირველ რიგში ანგარიშვალდებულება მოსახლეობასთან. პრეზიდენტი, რომელიც ვერ ახერხებს, თუნდაც მისი ერთი გადაწყვეტილებით მაინც მოიპოვოს საზოგადოების მხარდაჭერა, როგორ ფიქრობ, ის შეესაბამება დაკავებულ თანამდებობას? დამისახელეთ ერთი გადაწყვეტილება, ერთი მოქმედება, რომლითაც სალომე ზურაბიშვილმა მოიპოვა საზოგადოების მხარდაჭერა. არსებობს ესეთი გადაწყვეტილება ან მოქმედება მის მიერ განხორციელებული? ჩვენ აქ პოლიტიკურ შეფასება უნდა გავაკეთოთ. იურიდიული შეფასება იყო აქ ნახსენები, მიმდინარეობს გამოძიება, ეს ყმადაღებული ფრაზა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ პოლიტიკური შეფასება რომ გავაკეთოთ, მისი საქმიანობა ჩვენ გვაძლევს საფუძველს რომ თქვათ რომ ის სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობისთვის ამ უმაღლესი ქვეყნის წარმოიდგინეთ პირდაპირი ლეგიტიმაციით არჩეული პრეზიდენტისთვის არის პოლიტიკურად მიზანშეწონილობა, რომელსაც ის ახორციელებს მთელი ახალგაზრდა განმავლობაში. აქ მარტო შეწყალებაზე არ არის საუბარი და მინდა ხაზი გაუსვა ამას. გარეჯის თემა წარმოიდგინეთ, გარეჯის თემა აბსოლუტურად გაუაზრებელი ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ ვიზიტი გარეჯში, მაშინ როდესაც იქ მთელი რიგი უსაფრთხოების საკითხები უნდა შესწავლილიყო. უნდა შესწავლილიყო დემარკაციის არსებული მდგომარეობა, კონსულტაციები გამართულიყო საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, მთავრობის შესაძლებლობის სამსახურებთან, სპეცსამსახურებთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეორე საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი, უსაფრთხოების ეროვნული უშიშროების საკითხებში პრეზიდენტის მრჩევლის დანიშვნა, რომელიც წარდგენილია უსაფრთხოების საბჭოში როგორც მისი წარმომადგენელი ადამიანი, რომელიც უკაკების ყოფილი ოფიცერი, რომელსაც ექნება წვდომა ნატოს საიდუმლო დოკუმენტაციასთან. როგორ ფიქრობთ, აქ პრობლემას ვერ ხედავთ? მე ვაკრიტიკებდი გრიგოლ ვაშაძეს იმ საკითხებზე, რომლის კრიტიკა ეხლა მიწევს სალომე ზურაბიშვილთან მიმართებაში და არ ჩავთვალოთ არავინ რომ თუ იმას ვაკრიტიკებდი, ეხლა იგივე საკითხებზე მე არ გავაკრიტიკებ სალომე ზურაბიშვილს, იმიტომ რომ ეს სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საკითხები, ეს არის ეროვნული მნიშვნელობის საკითხები. აქ პიროვნული მომენტები აბსოლუტურად უნდა გამოირიცხოს და ინსტიტუციურად უნდა შეხედოთ ამ ყველაფერს. ამიტომ, როდესაც ჩვენ მის შეფასებას ვახდენთ და თითქმის 10 თვეა გასული, 9-10 თვე სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტობიდან, ჩვენ უნდა გადავალოთ და ნახოთ თუ რა კეთილგანწყობა თუნდაც ერთი მისი მოქმედების მაგალითზე მოიპოვა ამ ქალბატონმა მისი პრეზიდენტობის განმავლობაში. ხომ თუ ეს ესეა და მე მგონი თახვდებით და ასე ფაქტობრივი მდგომარეობა, მოცემულობა ჩვენ ესეთი გვაქვს, მაშინ რატომ გამოვრიცხავთ რომ ეს ყველაფერი არ გაგრძელდება მომავალში, მომდევნო 6 წლის განმავლობაში? ხომ და მეორე საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც მართველი პარტიის წარმომადგენლები ამბობენ რომ უნდა დაწესდეს რაღაც ფილტრები, მე ეს მაგონებს აბსოლუტურად იგივე სიტუაციას, როდესაც იუსტიციის საბჭომ გარკვეულწილად დახქვემოდან შეადგინა სია დეკემბრის ბოლოს, 2018 წლის დეკემბრის ბოლოს და შემდეგ გადაუგზავნა პარლამენტს და აღმოჩნდა რომ შემდეგ პარლამენტმა დაიწყო საუბარი იმაზე რომ ჩვენ ახლა უნდა დავადგინოთ კრიტერიუმები. მაშინ ეს ორგანო კანონში ეს კრიტერიუმები უკვე გაწერილი იყო, უკვე დადგენილი იყო. კეთილსინდისიერებით პროფესიული სინდისი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რა გამოვიდა რომ გაფუჭებული პროდუქტი შეიფუთა თავიდან ამ საკანონმდებლო ინიციატივით, მთელი ეს პროცესი, შემდეგ ეს ყველაფერი დაიწუნა საერთაშორისო ორგანიზაციებამ, მათ შორის ვენეციის კომისიამ და აღმოჩნდა რომ მე დღევანდელი ხა რაც მიმდინარეობს ამ სასამართლოსთან მიმართებაში, აღმოჩნდა რომ ახალი შეფუთული პროდუქცია, ახლებური შეფუთვით იგივე პროდუქცია მიეწოდება საზოგადოებას და გავს თუ არა ეს იმ სიტუაციას, როდესაც გადაწყვეტილებები, რომელიც მიიღო პრეზიდენტმა და რომელსაც დისკრეცია რატომღაც მგონია მხოლოდ ის, რომ მას აძლევს უფლებას, რომ საზოგადოებას ანგარიში არ ჩააბაროს მიუხედავად ასეთი მაღალი ინტერესისა, დისკრეცია რო განმარტოთ რა არის? ეს არის გადაწყვეტილება საზოგადოების ინტერესების შესაბამისად ორი ან მეტი არჩევანიდან. პრეზიდენტმა კი განაცხადა, რომ იცით რა, მე ამას არ ახსნი. პრობლემა ამაშიც არის, ამავე დროს, რომ პრეზიდენტმა არ ჩათვალა საჭიროდ ერთ, მეორე ან მესამე საქმეზე მოეხდინა განმარტება. ხო, აი სწორედ აი ამ აი ამიტომ, როდესაც ასეთი მიდგომა საზოგადოების მიმართ ბუნებრივია, აბსოლუტურად რეაქცია იქნება შესაძლებელი. სწორედ აი ამ განმარტების ახსნა გთხოვეთ და ახლა თამთასთან მინდა გადავიდე. თამთა, მაინტერესებს სად არის მთავარი ხარვეზი, როდესაც ეს გადაწყვეტილება უკვე სამჟავროზე არის გამოტანილი, მაგრამ ხედავთ რომ სადღაც სერიოზული პრობლემებია, იმიტომ რომ საზოგადოებას არ მოსწონს ის რაც მოხდა და არ მოსწონს თავად ხელისუფლებასაც, მაგრამ ფაქტია რომ ასეთი გადაწყვეტილებები შეიძლება დადგეს და პრეზიდენტი პრაქტიკულად არაკეთებს განმარტებას, ხომ? აი სად გვაქვს მაშინ პრობლემა თელ აი ამ სისტემაში, როდესაც ადამიანი გამოდის ციხიდან? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, აქ პრობლემა არის იმაში,
თავარით ძირეული პრობლემა არის იმაში, რომ ჩვენ ერთმანეთს კი არ უნდა ვადანაშაულებდეთ, ან ხელს კი არ უნდა ვიშორდეთ, თქო, ეს პრაქტიკა მან კი არ არსებობდა, მოდი ვაღიაროთ, ხო? არსებობდა იმ წინა ხელისუფლების პირობებშიც და დღესაც აი საშკარაოზე, ასე ვთქვათ, გამოვლინდა და გამოვიდა და ეს საზოგადოების აღშფოთება, მათ შორის საზოგადოების ნაწილის, როგორც ჩემი აღშფოთება, ალბათ სამართლიანია, პრობლემის გადაჭრის გზა. გადაჭრის გზა არის ის, რომ თქვენ როგორც ძანეთ წეღან, კონკრეტულად უნდა დაიწყოს და გაიწეროს ის ძირითადი პრინციპები, რის საფუძველზეც უნდა მოხდეს აი ამ მექანიზმის გამოყენება და თითის გაშვება. თქვენ ამბობთ, რომ არსებობდა, ხო? შეიძლება აი როდესაც კომისია მუშაობდა. მოდით, აი ხა კომისია არ არის, ხო? აი მაინტერესებს, რომ ეს საკითხი გავარკვიოთ. კომისიის არსებობა გამორიცხავდა ამ გაწოტილებებს? პრეზიდენტი, რომელიც გამოდის და პირდაპირ გვეუბნება, რომ ეს მე მივიღე, ეს არის ჩემი გადაწყვეტილებები. დიახ, მაგრამ შეიძლება ეს ეტაპზე აქვს. ეხლა შეიძლება კრიტერიუმებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის აბსოლუტური უფლება, უფლებამოსილი პიროვნებისა. ანუ რა გამოდის, იცით, ამ ყველაფრიდან გამოდის ის, რომ პრეზიდენტმა აღიარა, რომ ის ვერას ართმევს თავს თავის უფლებამოსილებებს. რადგან ხოლმე კრიტერიუმებზე აქცენტის გადატანა ნიშნავს, რომ იცით რა, მე თუ არ არა რამდენიმე მაგალითი ჩამოთვალე, მათ შორის ეროვნული საფრთხეების საკითხი. ხო, ნუ ახლა ამ შემთხვევაში ამაზე საუბარია. ეს ყველაფერი ხომ ემატება ერთმანეთს? აქ ხო ცალკეულ გამოყოფილ რაღაცაზე არ ვსაუბრობ ამ შემთხვევაში. ესე იგი, არ არის კომისია, მაგრამ დღეს გვითხრეს ჩვენ, რომ ადმინისტრაციაში მომზადდა ეს სია და საბოლოო ჯამში მივიღეთ მაინც ეს შედეგი. აი თქვენ რო თქვით, რომ კომისიის შემთხვევაში ეს გამორიცხავდა მსგავს გადაწყვეტილებას. კომისიის შემთხვევაშიც ეს არ გამორიცხავს პრეზიდენტის უფლებამოსილებას შეიწყალოს ნებისმიერი პირი, ვისაც საჭირო ჩათვლის. ეს ერთი. მაგრამ როდესაც პრეზიდენტი ამბობს, რომ აი თუ კომისია არ იქნება, მე ჩემ უფლებამოსილებას ვერ განვახორციელებ, მაშინ საწავიდა ეს კომისია, რომელიც იყო, ერთი კითხვა ისმება და მეორე კითხვა, ვიდრე ეს ასე ვთქვათ კომისია არ იარსებებს, რა გამოდის, რომ პრეზიდენტს არა აქვს იმდენი საშუალება, რომ მაგ აბსოლუტური სწორი შეფასება გააკეთოს შეწყალებაში. მაშინ როდესაც ადამიანი თვითონ გამოდის და ამბობს, რომ იცით რა, მე ასე ვთქვათ აბსოლუტურად პასუხისგებლობას ვიღებ იმაზე, რაც გავაკეთე, ეს არ არის ჩემი პერსონალი საკითხი, ამ შემთხვევაში ახსენა თავისი ასე ვთქვათ თანამშრომლებიც და თქვა, რომ თლია პასუხისგებლობას მე ამ საკითხზე ვიღებ. და ეს მართლაც ესეა. სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი, როგორც მაშინ რა შეჭდება სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირები, ან მინისტრები რა შეჭდება, ან პრეზიდენტი რა შეჭდება, ან პარლამენტი თავმჯდომარე, იყოს მაშინ პირდაპირ დეპარტამენტები, სამმართველოები და რუტინულად გავაკეთოთ ყველაფერს. სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი სწორედ იმას ნიშნავს, რომ მან პოლიტიკური გაწოდებები უნდა მიიღოს, ზოგ შემთხვევაში მძიმე, ზოგ შემთხვევაში ნაკლებად მძიმე, მაგრამ დავასრულებ ერთი წამი, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა აუხსნა საზოგადოებას და ასევე ეჭვს საჩეს ისიც, თუ რატომ არ მოხდა ამ ყველაფრის ახსნა. რადგან ამის უკან რაშია საქმე? მართლა მიაჩნია პრეზიდენტს, რომ დისკრეციულობა ამ უფლებამოსილების აძლევს უფლებას, რომ არ აუხსნა საზოგადოებას? არის თუ არა ეს ასე ვთქვათ ერთგვარი იგნორირება საზოგადოებას? კი ბატონო, აღარა გვაქვს მეტი დრო, რეკლამა უნდა გამოაცხადო, დაასრულეთ თუ შეიძლება. მოკლედ რა მინდა ვთქვა, რომ პრეზიდენტმა რეალურად აღიარა, ხო, ის დაშვებული შეცდომა, მოდი ვთქვათ, ხო, რაც მოხდა და რამაც გამოიწვია საზოგადოების აღშფოთება, ლოგიკურია, არის სახელმწიფოს ნებაც გამოხატულია ამ კონკრეტულ თემაზე მიდის გამოძიება და მე ვფიქრობ, რომ ყველა, ვისაც რაიმე სახის ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით, უნდა ითანამშრომლოს გამოძიებასთან. იგივე მაგალითად ქალბატონმა ირმამაც დღეს უარი განაცხადა. კი ბატონო, ძალიან ხმამაღლა ისაუბრა, რომ მას აქვს ინფორმაცია აღნიშნულ, ვთქვათ, ქსელური რაღაც გარიგების სქემა იცის, მაგრამ რეალურად უარი განაცხადა, რომ ეთანამშრომლა. ეს უმცირე არის მართლმსაჯულების განხორციელებისთვის ხელის შეშლა. ამიტომ ჩემი თხოვნა, როგორც საზოგადოების წევრის, როგორც სამართლის მცოდნისა, არის ის, რომ ჩვენ ყველა ერთად დავინახოთ ეს პრობლემა და ერთმანეთსკენ თითიც გაშველით და ლანძღვაგინებით საქმე არ კეთდება, ჩემო კარგებო, ხო? თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ და მე დაგეთანხმეთ კი თქვენ, როდესაც ისაუბრეთ ზუსტად იმ კრიტერიუმების აუცილებლობაზე, რომლის ფარგლებს შიც ერთი პიროვნება თუნდაც პრეზიდენტი მიიღებს გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ერთ ადამიანს მოდი შევთანხმდეთ იმაზე, რომ არ ძალუც გაეცნო. ახლა კრიტერიუმი არ გვაქვს. რეალურად გამოვიდა, რომ ახლა კრიტერიუმები არ გვაქვს და უნდა გქონდეს და მე ვიცი, რომ ამაზე სერიოზული მუშაობა მიდის. დიდი მადლობა. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. კიდევ სხვა პროცესებიც მიმდინარეობს, რომელიც უკვე ვახსენე. ეს არის სასამართლოსთან დაკავშირებული, ასევე პოლიტიკური პროცესი და ამ ყველაფერს შევაფასებთ რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში.
ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, ხალხის პოლიტიკას უყურებთ და უსმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში და აი რადგან პრეზიდენტზე ვსაუბრობდით, ინფორმაცია რომელიც ასე ვთქვათ ჟურნალისტებმა გაშიფრეს ბიუჯეტთან დაკავშირებით და გამოაქვეყნეს, საქართველოს მთავრობამ პარლამენტს 2019 წლის ბიუჯეტის კორექტირების გეგმა წარუდგინა. დოკუმენტის მიხედვით მთავრობის ხარჯები იზრდება და აქ ერთი დეტალი ჩვენს თემასთან ირიბად თუ პირდაპირ დაკავშირებული, ცვლილება შეეხება საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციისთვის გამოყოფილი ასიგნებების მოცულობასაც. ის ბიუჯეტი თავდაპირველად გათვალისწინებულზე 2.2 მილიონი ლარით იზრდება და ჯამურად 8 მილიონს აჭარბებს. ბიუჯეტის განმარტებითი ბარათის მიხედვით საქართველოს პრეზიდენტს დამატებითი ხარჯები ვიზიტებისა და ღონისძიებების დასაფინანსებლად სჭირდება. ეს ისე ინფორმაციის მიხედვით. ხო, გასაგებია, ხო? რა, რა არის გასაგებია? ანუ დაასაჩუქრეს რა. ანუ ნახეთ, მე ხო მართლა გულწრფელად გონია, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ხვდება, რომ სალომე ზურაბიშვილს თვითონ კრიმინალია პასუხისმგებლობისგან კი არა თავისუფლებს სწორად აღინიშნა. რა თქმა უნდა თვითონ არის პასუხისმგებელი, მაგრამ ესეა რომ მას არ შეუდგენია და წარმოდგენა არ აქვს. მე მგონი გასაგებია. ამ სიას მათ შორის გახარია ივანიშვილის გარეშე. მე ეჭვმაქ რომ ამ სიას ვიმე გადასცემს და შემდეგ ავალებდეს და წეგან საუბრობთ რაღაცა ფილტრებზე. გულწრფელად გეუბნებით მეგობრებო, ძალიან კარგია რომ ვიმსჯელოთ ფილტრებზე, მაგრამ სანამ თავად ხელისუფლება კრიმინალებთან გარიგებაში და სანამ თავად ხელისუფლება ჩადის კრიმინალს, ეჭმიტანილია მკვლელობაში, ეჭმიტანილია ძარცვაში. უკაცრავად შეგვყავს დღეს პრემიერ-მინისტრი, რომელიც თავად არის ეჭმიტანილი, მათ შორის იაკერზაიას მკვლელობაში, მათ შორის ხაზარაძესთან თემის მიმართებაში, სადაც კონკრეტულად ბიზნესმენი ადებს და ადანაშაულებს ზეწოლაში და კონკრეტულად იმაში, რომ 20 ივნისს მან ჩაიდინა კონკრეტული დანაშაული. მათ ჩვენ ყავს ქვეყანაში არაფორმალური მმართველობა, ფორმალურად რაც ქვია, რა ვიცი, ივანიშვილი, რომელიც თავად არის კრიმინალი. თავად არის ეჭვმიტანილი, მათ შორის ახლა რომ დაიწყოთ საყდრის საფეთქებიდან და გავყვეთ უამრავ დანაშაულებზე. და მათ შორის საარჩევნოდ ეს კაცი პირდაპირ შედის გარიგებაში კრიმინალთან, რომელსაც ადამიანები ორი თვალით, ორი ყურით ისმენენ, ნახულობთ კადრებს, ჩანაწერებს, რაც შეუძლია სამოქალაქო სექტორს, რაც შეუძლია ოპოზიციას, ამას მაქსიმალურად ვთვლით, რომ ადამიანებს ვაჩვენო და როცა ხელისუფლება თავად არის შეზელილი კრიმინალებთან, როცა ხელისუფლება არჩევნებს იგებს კრიმინალების დახმარებით, როცა საარჩევნო უბანზე მოღუნული ტიპები ხვდებიან, რომლებიც რაღაცა კონკრეტულ ადამიანებს აიძულებენ სხვადასხვა არჩევანის მიღებას, როცა ლავასოღლის დაატარებს საზღვარზე პოლიცია და მეორე ტურისტი რომ ერთითადრე შემოიყვანს ბათუმში და რაღაცა რესტორანში დასვამს და ხსხადნი აქვს მოაწყობენ, რომ არჩევნებში წაგებული თუ პირველი ტური ექონათ, როგორღაც გადატეხონ ახლა ბათუმი და მოიგონ არჩევნები, ამის შემდეგ დაყენებული სახით მართლა გეუბნებით, რაღაცა შავარ კოსტუმი ჩავიცვა და ვთქვათ, რომ დავშდეთ გვალ მაგიდასთან ფილტრები დავაყენოთ, მართლა არ გონია ნორმალური ხალხო? კი ბატონო, აი დავანებო თავი, რაღაცა ერთ საკითხზე ვკამათობთ, მე ჩემთვის მიუღებელია, თუმცა ვახო ეხლა რა ვიცი, რა პოლიტიკაზე, რომელი პოლიტიკურ პარტიაზე უნდა ვილაპარაკოთ, კაცო? ხალმა პრეზიდენტი რო ქვია, შეიწყალ ადამიანი, რომელიც ძებნილია, პასუხისგებაშიც კი არ იყო მიცებული, გაქცეული იყო, ძებნილია. კარმა შეიძლება მკვლელები შეიძლება ბარიგა, რომელსაც აი 20 წელი ქონდა მიშილი და ამის მერე ჩვენ რა ფილტრებზე უნდა ვილაპარაკოთ ხალხო? კრიმინალები, ივანიშვილი, გახარია ეს ხალხი და ამ ხალხმა დღეს, რომელიც ხელს აწმინდავს სალომე ზურაბიშვილს, ეხა იცით რა არის მართლა? ის იყო რა ქვია, მარგველაშვილი აირჩიეს და მერე გითხეს რომ იცი არ გამოგვადგაო, გავიდა აგერ რამდენიმე წელი, ახლა სალომე ზურაბიშვილი იცით, ახლა მანდამა იცით, პრეზიდენტი აღარ არის, აღარ მოსწონთ, ხო? ეგა შეთანხმდეს რაღაცა ჩატში message box-ში მოუვიდათ, რომ არის ამ სალომეს, ნუ შეიძლებათ? კი ბატონო, სალომეს არ შეიძლებათ. სალომეს დიდი მადლობა, 2.2 მილიონი ლარი დაუმატეთ ქართული ხალხის ბიუჯეტიდან, იმიტომ რომ მაგან აიღო ეს ყველაფერი თავისთავად და ყვალ გამოგვადგება ეს ხალი, კიდე იზამს მაგისტანა რამეს თუ დაფჭირდება. ეხლა არჩევნებული მოდის ხალხო და მე არ მგონია შემთხვევით, შეიძლება ვიღაცა თქვას, რომ ეხა ეს გაგიჟებულა, მაგრამ უკაცრავად აი ეს ლავასოღლის საძმაკაცოს გამოშვება, ეს დევაძე მათ შორის აი კრიმინალების, ყაჩაღების და ბარიგების გამოშვება, რომ კრიმინალების წინა საარჩევნოდ მათ შორის საარჩევნო წელიწადში გადავდივართ, ხო? მართლა არ გონია შემთხვევით? ეს ხალხი ისევ კრიმინალებით ქურდებით, აპირებს არჩევნების ჩატარებას, აპირებს ძალადობას და აპირებს ამ მიმართულებით ხელების გადაგერეხვას. და ახლა ჩვენ აქ ხალხი, რომელიც ფაქტობრივად გაფორმებულ დიქტატურაში ცხოვრობთ, ხო? უკაცრავად მაგა და ფილტრებზე ვისაუბროთ, აი ოთარი ამბობს, რომ რაღაცა ფილტრები. კარგია, ოთარი, გეთანხმები, რომ კომისია უნდა იყოს და საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფები უნდა იყოს ჩართული და კი პასუხისმგებლობაც, იცი რა, ვიღაცას უნდა კითხოს პრეზიდენტს. კარგია, ხო? ფილტრებს რო გაივლის. ეს კარგია, ნორმალურ ქვეყანაში შემოძმაო. როცა კრიმინალები არიან თვითონ ხელისუფლებაში, ეს ვერ იქნება კარგი. ამიტომ პირველ რიგში ფილტრები კი არ უნდა ვაყენოთ. უნდა გავფიქროთ ეს კრიმინალები უნდა მიწვით პასუხისგებაში. ივანიშვილი, თუ არის სამ დასაბამი, კი აი 20 წამში დავამთავრე.
თუ სალომე ზურაბიშვილი არის დასამელი და ნამდვილად არის, დასაჭერია ივანიშვილის გახარიას და მე მინდა აიქ მინდოდა რომ წამომეგო სხვათა შორის დღეს ბევრი ფურცელი მინდოდა წამომეგო და ბევრი კალამი. შენთვის და მე არ მაქვს ამის საშუალება რა. ბევრი კალამი და ბევრი ფურცელი. მოდის ის დრო ახლოვდება, როცა ეს ხალხი დღეს უმრავლესობიდან ჭკუას როგვარიგებს, აი ეს კალმები და ფურცლები მიუცე და დაიწყო ჩვენებების მიცემა აღიარებითი მათ შორის. მათ შორის როგორ ძარცვავენ ქვეყანას და მათ შორის როგორ არიან კრიმინალურ გარიგებაში სხვადასხვა მიმართულებით. მადლობთ, გია, აი ხელისუფლებამ ამ სიტუაციიდან უნდა იპოვოს მათ შორის პოლიტიკური გამოსავალი რაღაც. იმიტომ რომ აი ლევანის ეს საუბარი ცხადყოფს იმას, რომ ისრები არის არა მხოლოდ სალომე ზურაბიშვილისკენ, არამედ პირდაპირ ქართული ოცნებისკენ და მას აკისრებენ პასუხისგებლობას იმაზე, რომ სალომე ზურაბიშვილი არჩევინეს საქართველოს მოსახლეობას და ამ საკითხებზეც ოცნებას აკისრებენ პასუხისგებლობას. გასაკვირველია, ხო, ჩვენ ახლა შეხსვენებისაც ვლაპარაკობდით, რომ როგორ განვითარდება ეს პროცესები, რამდენად მალე მოგცემს პროკურატურა პასუხს, ხო? ახსენეს აქ და ისედაც ვიცით ყველამ, რომ წინასაარჩევნო პერიოდია, ძალიან ცხარე და საინტერესო ბრძოლა გველის პოლიტიკური. ახალი პოლიტიკური მოთამაშეები არიან, შესაძლოა ახლებიც გამოჩნდნენ. თუმცა აქვე ვახსენებდი, რომ ყველაფერს ამის შემდეგ ხა ზოგიერთ ქართულოცნებას ჯერა არ ჯერა მეピრადათ ამის ჯერა, მაგრამ ვისურვებდი, რომ NDI-ის კვლევების გარდა სხვა სოციოლოგიური კვლევებიც იყოს, რომ ქონდეს არჩევანი შევადაროთ. NDI-ის სოციოლოგიურ ივლისის კვლევაში წერია, რომ ნაცმოძრაობას აქ 9%, ოცნებას 19%, იქ ევროპულ საქართველოს 4% და 45% არის წინააღმდეგი პოლიტიკური ისტაბლიშმენტის. ამიტომ ახლა მე ვისურვებდი, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა დაიწყონ ნადირობა აი ამ 45%-ის და უფრო მეტი გადაუწყვეტელის არჩევანზე. გასაგებია, გვესმის ეს ყველა ეთერიდან, ყველა მედია საშუალებებიდან, რომ ბჭყალებში ოცნება ასეთი ცუდია, ბჭყალებში ნაციონალური მოძრაობა ასეთი ცუდია, ანუ ამომჩევლის და პოლიტიკური გემონების მიუხედავად, ხო? ამიტომ მოიხმარე ბჭყალები, ხო? მხარდამჭერისთვის ის მისთვის იდეალური პარტია, ხოლო ოპონენტისთვის საზიზღარი პარტია. ნუ მივეჩვიეთ ეგ თერცსა და შას. ამიტომ ზია საარჩევნო პერიოდში ვიბრძოლოთ ამომჩეველთა გადაუწყვეტელ ამომჩეველთა გონებაზე და გულზე. ეს არის თავი. გადავედით ნელ-ნელა ახლა პოლიტიკური პროცესის განზოგადებაზე, ასე ვთქვა, და მე შეფასებაზე, ვის რა რესურსი აქვს ამის. ახლა ჩვენ ნახეთ, რომ ერთი ეტაპი დასრულდა, პროტესტის სამთვიანი მონაკვეთი და ეს გაიშლება რეგიონებში. ამას ვნახავთ რა როგორ იქნება. რამდენად მასშტაბურიც იქნება. ხო, ბუნებრივია, მათ შორის ამ კომპონენტსაც ვნახავთ, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია იმ გადაუწყვეტელი ამომრჩევლის მოპოვების, ვის უფრო მეტი რესურსი აქვს ამ წუთას. ოპოზიციის ხელისუფლების ჭერი სად გადის საერთოდ? რეიტინგები არავისთვის არ არის სახარბიელო პირდაპირ თქვა. მიუხედავად იმისა, რომ ოცნება იქ ლიდერობს, ეს არნიშნავს იმას, რომ ის შეიძლება კმაყოფილი იყოს. მონაცემებს ვერ შექმნი, ბუნებრივია, ხო? 20% იქ 9 და ასეთი შედეგებით რომ დადგეს არჩევნები, ხო, წარმოიდგინე. ამომრჩეველი ვინც წვეთს ბედს, ხო, არის სადღაც სხვაგან და რაღაცას ელოდება. აი რა რესურსით ხვდებიან პოლიტიკური ძალები ამ ერთს? ხადია იმითი, რომ გააკეთონ მეტი ქმედითი საქმეები, ხო? ეხა იქ ერთი წელი რო აქვს, თქვა, ტექნიკურად, ხო, თუ იურიდიულად, თუ რეალურად პრემიერ გახარიას, ხო? აი ხა 7 წელში რაც ვერ მოხდა იმ პრობლემებს მოგვარება, ერთ წელიწადში ბევრი გახარიებიც და ბევრი სხვებიც რო იყვნენ თავრობაში, ვერ გააკეთებენ, ხო? ცხადია ეხლა ის, რომ ხალხს და ამომრჩეველს პირველ რიგში დაანახო მართველა პარტია, რაღაც ვაკეთებ, უნდა მიხედო აი ამ კორუფციას, ნეპოტიზმს განსაკუთრებით რეგიონებში და მე მენიშნა, რომ პრემიერ გახარია ერთ-ერთი პირველ შეხვედრაზე შეხვდა და ესეთი ცოტა მკვეთრი ჭახეტონი იყო გუბერნატორთან შეხვედრისას. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩვენ გვეხსნის არაერთი ათეულობით ამბავი, დაუდასტურებელი, დადასტურებელი, რომ რეგიონებში პრობლემებია, ხო? ადგილობრივი თვითმართველობები გაბული არიან კორუფციულ გარკვეულ, ასე ვთქვათ, გარიგებებში, დავალებების. აქ ცოტა არ მინდა სხვა თემაში შევიდე, მაგრამ დეცენტრალიზაციის საკითხი და საერთოდ ხო 10 თენაშია ეს. ანუ ნიშნავს, რომ გუბერნატორებს საარჩევნო დავალება ეძლევათ? ან ერთი, ან მეორე, ან რაღაცა და იქ შეასრულე, საარჩევნო დავალება ის კი არ არის. საარჩევნო დავალება კი, საქმე გააკეთე რეგიონში, ხო? ფული გაქვს, გზა გაიყვანე, წყალგაყვანილობა და ასე შემდეგ. თუ ვერ აკეთებ და იმას უკან აბრუნებ ბიუჯეტში, ან რაღაც ტენდერი იყო იქ ცოტა საეჭო და კითხვის ნიშნებით, მაშინ უკვე სხვა სტრუქტურა უნდა დაინტერესდეს ამითი და აჩვენონ ხალხს, რომ მუშაობენ და კორუფცია არ იქნება მოთმენილი მარტივად, ხო? ანუ ოცნებამ უნდა დაანახოს ახლა ამ მომრჩეველს, რომ კორუფციას ებრძვის. კი.
ქმედითი ნაბიჯებით. ერთი წლის განმავლობაში. ამ ესაა მასრო. ნახოთ როგორ შეძლებს. ბატონ ჯელავ. ოპოზიციას რა რესურსი აქვს, რომ აი ეს გადაუწყვეტელი ამ მრჩევლის ხმები მისკენ წავიდეს. ყოვლისა, ჩემი სიტყვები, რაც მე გითხარით, რომ კორუფციაშია ქვეყანა, აი ნახეთ ჩვენ როგორ მიუგდეს ატკატი ზალომე ზურაბიშვილს, რომ მეტი ეს ფულები აღარ აიღონ აი ამ შეწყალების კომისიიდან 2 მილიონი მიწეს, რომ წავიდნენ აბანოს ხარჯები, ეხა საპონი ხო უნდათ, მაჭალკა უნდათ, რაღაცები უნდათ, ამათ ბევრი საპონები და მაჭალკები უნდათ, რომ მაგარი და საპანი არიან რა. ძალიან გაშავდნენ კორუფციაში. თბილისი გახდა 90-იანების ატკატების პროცენტების, მთელი საქართველო აქ ჩამოდის ჩემოდნებით, აბა მინისტრო უნდა შეხდე, უნდა დაურეკო იმას, აბა მიიღეთ ესა და მიიღებენ. ფაშები არიან რა. ფაშები არიან. აი და თქვენ თქვით მაგი განაცხადეთ, რომ 2 მილიონ 200 000 მიცეს სალომე ზურამიშვილს ადმინისტრაციას. ძალიან კარგი. ისე კვლელები აღარ გამოვლენ გარეთ. ჩამოს ბიძი, რამდენ შეჭამს. ეხლა რა შეეხება ოპოზიციას და გადაუწყვეტელ ამ მომჩელებს და საერთოდ ოპოზიცია რა ფორმაში ხდება წინა საარჩევნო კამპანიაში? სამი თვე ჩვენ უყურებდით ახალგაზრდების აპოლიტიკურ მიტინგს, საერთოდ მე აპოლიტიკური რაღაცები მაკვირვებს. პრეზიდენტის გადაღენებას ვითხოვთ, შინაგან საქმეთა მინისტრის, ქვეყნის კურსის შეცვლის და ეს აპოლიტიკური მიტინგები, რომელიც სამი თვე მიმდინარეობდა, სამი თვის თავზე დაანონსეს, რომ 2020 წელში არჩევნებს უნდა დაველოდოთ. აი ძალიან ეს იყო ფინიში, ეს იყო ფინალი. ყველაზე უფრო ადამიანი კოტე უბანეიშვილი ერთ წუთში გამოვიდა და თელ საქართველოს გვამცნო სიმართლე. ერთ წუთში არ მინდა გავიმეორო ის სიტყვები. ნე. ამ არ გავიმეორე. არ გავიმეორე თახსო. ძალიან მომეწონა. თავის ამპლუაში მაგას ვენაცვალე მე. თავის ამპლუაში თელ საქართველოს ამცნო რო ერთ წუთში საკეთებს ეს გიხარი. დღეს მე ვერ გეტყვით. მე ვარ ერთი რიგითი წევრი. არა, მართლა სასწაული ამავია. მიშა სააკაშვილმა უნდა მიიღოს მონაწილეობა ამ ქვეყნის ბედნიერებაში. ჯერ ხო ვიყავით ბედნიერები რაც იყო წარსულში და ეხა ახალი ბედნიერება გველოდება. თავისმა გუნდის წევრებმა დატოვეს და დაგმეს მიშა იმ ნაწილმა, რომელსაც დღეს ეხა ბოკერია ბაქრაძეს გუნდი წარმოადგენს. და გვეუბნებია რომ სააკაშვილმა ჩამოიყვანოთ, ხალხმა უნდა ჩამოიყვანოთ. კიდე გაგიმიორე. მე ჩამოიყვანდა ქვეყანა უნდა იყოს ბედნიერი. სააკაშვილის ჯარისკაცი და ვიქნები ბოლომდე. და გაგიმიორე, მე ვარ 95 წლის მამაკაცი. ხო და იცით რა? აი თავდადებულად დავდო რა. ამ ადამიანი გააკეთე ეს ქვეყანა. თქვენი გადასაწყვეტო მე გავაოცდი. არ გადაგეძენ და გაუპატიურებენ გუჯაში. ხო და იარაღს არ გადომენ და მანქანას არ გაწმებენ. აი ამის მადლიერი უნდა იყოს მაინც რა. ხო და ქვეყანას და არ ყვა ქვეყანა. მაგრამ თქვენ რუსეთი გინდა. რუსეთი გაიე კაცო, ვოდკა, ხალები, ამბები, რავი, დუდუკი, ყველაფერი გაიე. მაგრამ არ გინდოდი. ოთარ, ოთარ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, კლავ. და მინდა ეს პროცესი ცოტა სხვანაირად დავანახო ჩვენს ტელემაყურებელს. ცოტა შევხედოთ ამ პოლიტიკურ პროცესს გარეთან და დავინახოთ ეს ყველაფერი ევროპიდან და ჩვენი პარტნიორების თვალით. მე არ ვარ შორს იმაზრისგან, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგად მივიღებთ კოალიციურ მთავრობას. ატომღაც ღმადმწამს ამ იდეის და მგონია რომ ეს ესე დადგება. შესაბამისად, ანუ კოალიცია იქნება თუ არ იქნება? კოალიციურ მთავრობის ფორმირება დადგება დღის წესრიგში, მოდი ესე ვიტყვი. ეს არის ჩემი ხედვა და ნამდვილად ესე მგონია და მინდა რომ აღვხსნა რა ზგულისხმობ ამაში და მომცეთ ამისთვის დრო. რეალურად აქ ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი მიენიჭება ოპოზიციურად განწყობილ პოლიტიკურ პარტიებს. და თუ მათ არ გაითავისეს, რომ საპარლამენტო ოპოზიციონრობა ეს იგივეა, რაც საპარლამენტო ხელისუფლება და რეალურად ეს იქნება, მოდი დავარქვათ ერთობლივი ხელისუფლება, რომელმაც უნდა დააკომპლექტოს ერთობლივად აღმასრულებელი ხელისუფლება. ანუ კოალიციური მთავრობების მოდელი რო განვიხილოთ ჩვენ როგორც არის, დაუშვათ გერმანიის მაგალითად სკანდინავია და ასე შტატებზე ორპოლუსიანი, ანუ იქ შიგნით არის ჩაშლები, დაუშვათ იქ კონსერვატები, მწვანეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გერმანიის მაგალითი მარტივად აღმასრულებელ ხელისუფლებაში რამდენად იქნება გათვალისწინებული ოპოზიციური პარტიების კვოტირება და რამდენად იქნება კოალიციური მთავრობა ეფექტური ისევ და ისევ ახო ამას მინდა ხაზი გაუსვა სახელმწიფოს სასარგებლოდ. და სწორედ აქ ვხედავ მე მთავარ პრობლემას, ვინაიდან სწორს ამბობდა ბატონი ჯელალი, მივხედავთ მისი კარგი იუმორის გზნობისა, მინდა ერთში დავეთახმო, რომ მე მგონი არის ის დრო საქართველოსში უკვე და გვიჩიეს კიდევაც ევროპარლამენტიდან რომ დროა აქ ვიღაც ვიღაცებმა ერთობლივი ცხოვრება შეძლონ და ერთობლივი მითუმეტეს საპარლამენტო ცხოვრება შეძლონ, ვინაიდან დაკვეთა სწორედ და ინტერესი მოსახლეობის არის ქვეყნის განვითარება და არა
პოლიტიკური პარტიების ქიშპაობა. Და სწორედ ეს მოცემულობა დადგება ძალიან მალე ერთ წელში. Და ეს დილემა რომ გადაწყდეს, საჭიროა მაქსიმალური დიალოგი და კონსოლიდაცია, ვინაიდან პარლამენტი თავის ოპოზიციაა ხელისუფლებიანად იქნება ანგარიშვალდებული ხალხთან, რომლებიც ერთობლივად კოალიციურ ფორმატში ჩემი ხედვაა, ესეთი უნდა დააკომპლექტონ ხელისუფლება. Თუ ეს მოდელი თარგმნით რაღაცა ჰიბრიდი ევროპული, ან თუნდაც გერმანული გადმოვიტანეთ საქართველოში, აი აქ დავინახავთ სწორედ ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციების პოლიტიკურ მზაობას და რეალურად აქ გამოჩდება ამ სამ შემთხვევაში სახელმწიფო ინტერესების გატარება რეალური თუ პირადი ვიწრო პარტიული ხედვები. ასეთი კონფრონტაციის პირობებში, რომელიც ახლა გვაქვს. მანდვარ, აქ ამან ახო ვინდა დავასრულოს, ეს ყოველ შესაძლებლობას მსგავსი თანამშრომლობის. თუ ქართული ოცნება მაგალითად მანდვარ, მოძებნის ისეთ მოკავშირეებს, რომელიც არის დაკავშირებული მაგალითად იმ გაერთიანებასთან, რომელიც ახლა ლიდერობს, ასე ვთქვათ, ოპოზიციურ ფლანგზე. მეც მანდვარ ზუსტად, მე არ მაქვს კოალიციური მთავრობის ფორმირება მაინც პირობითად ქართულ ოცნებასთან. ეს შეიძლება იყოს ალტერნატიული ძალიან ბევრი პარტია. ამას უკვე პარლამენტი, პოლიტიკური ისტაბლიშმენტი ამას გადაწყვიტავს თავისი წესშოულებებით. ლევანი ეს იყო ალბათ ერთადერთი შემთხვევა, რაც ქართულ მედიას სივრცეს ახსოვს, ლევანი რომ დამეთანხმება რამეში. კი, შეიძლება ლევან მოდელებით საუბრობდეს ზოგადად რაღაცა თან წამყვან უნივერსიტეტ თან და ვიცი რეალურად რა არის პოლიტიკური კულტურა ევროპაში, ამედროვე ევროპულ სახელმწიფოს მოდელზე, მაგრამ ეს ჩემი სურვილია, ძალიან მინდა. დიახ, მინდა ეს სწორი კომისია, იმიტომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს იმის, რომ საქართველოსში შედგეს პარლამენტი, რამდენ პარტიანიც არ უნდა იყოს, რომ მინდა ვიცხოვრო, რომ ნამდვილად სკანდინავიის ზონის დაბალანსებულ ქვეყანაში, ნამდვილად მინდა ეს და ნამდვილად რომ მათ შექმნან სახელმწიფო ინტერესების სასარგებლოდ იმ ტიპის კოალიციები ან ფორმირებები, ნამდვილად მინდა ეს კოაბიტაცია ამ შემთხვევაში, რომ მოხარშოთ როგორც კოალიციური მთავრობა პარლამენტი, რომ აღმასრულებელში იყოს გათვალისწინებული თითოეულის ქვოტა და ინტერესი აქ იყოს ერთადერთი სახელმწიფო, რომელიც აკომპლექტებს მთავრობას, ნამდვილად მინდა დიახ, ვინაიდან მაქვს საკმაოდ დიდი შეხება ევროპაში, ტიპო და ისევ ბატონჯელაც მინდა უპასუხო ამ შემთხვევაში. ფიქრობ, რომ ეს მოდელი როგორც გერმანიაშია დღეს პირობითად თუ პოლიტიკური პარტიების საპარლამენტო ქვოტით მოახდენენ ერთობლივად აღმასრულებელი ხელისუფლების გადაბარებას, მოდი ესე ვიხმარ ამ ტერმინს, ეს თავიდან ბოლომდე ვფიქრობ, რომ გამორიცხავს გარკვეული ტიპის კორუფციულ რისკებს, ნეპოტიზმს და ასე შემდეგ და ასე, ვინაიდან მაშინ ოპოზიციური პარტიის ლიდერშიპი ან მონაწილე პირიც იქნება ავტორი ხომ ამ ყველაფრის, თუ მოხდა ერთობლივი აღმასრულებელი ხელისუფლების ფორმირება. აი აქვარდა ეს საუბრობთ რაღაც იდეალურზე, რა შეიძლება მოხდეს, მაგრამ ამასობაში ჩვენ გვაქვს რეალობა, როდესაც პრემიერ-მინისტრმა დამტკიცების დროს პარლამენტის ტრიბუნიდან ოპოზიციას უთხრა, რომ ჩვენ თქვენ დაგასრულებთ. კი ბატონო, გიპასუხებთ. ხდებით, ანუ ამ ვითარებაში იმუშავებს თუ არა ეს მოდელი? გიპასუხებთ. ნებისმიერი პოლიტიკური ორგანიზაციის დასრულებას ან დაბადებას ამას ყვიტავს საქართველოს მოსახლეობა. ვინაიდან ხელისუფლების წყარო ჩვენი კონსტიტუციის მიხედვით არის მოქალაქეები, ხალხი, ადამიანები. შესაბამისად, ადამიანებმა უნდა გადაწყვიტონ ეს, ვინ ვის დაამთავრებს ან ვინ ვის დაბადებს. შესაბამისად, პოლიტიკური პარტიების მთავარი ორიენტირი აქ უნდა იყოს სწორედ და მე მინდა, ძალიან მინდა რა მართლა გულწრფელად, რომ კიდევ ერთხელ რას უსმენხავს და მინდა ამაზე ცოტა ოდნავ მეტი დრო მომცეთ. დღეს ამომრჩეველი არის ძალიან გაზრდილი. დღეს მე შეხება მაქვს ძალიან ბევრ აუდიტორიაში, ძალიან ბევრ სტუდენტთან და რეალურად ის დრო აღარ არის, თუმცა მარტო პატრიოტიზმი და მსგავსი ტიპის რაღაცა ბუტაფორული ფრაზებით შეიძლება და არჩევნებში შესვლა და რაღაც პროცესში მონაწილეობის მიღება. არა. დღეს ამომრჩეველი არის ძალიან კრიტიკული, დღეს ამომრჩეველი არის საკმაოდ კვალიფიციური პირდაპირ შემილია გითხრათ და დღეს მათთან საუბარი რაღაცა ბლეფებზე, მოდი ესე ვიხმარ ამ სიტყვას, მე გამორიცხავ ამას. გამორიცხავ, იმიტომ რომ შეუძლებელია, განვითარდა ახალი სხვათაობა, მოდის აბსოლუტურად სულ. შესაბამისად, დროა იმის, რომ დიახ, პარტიებმა იზრუნონ პროგრამებზე და პროგრამების მიხედვით იყვნენ ანგარიშვალდებული ხალხთან. დიახ, შეიძლება ეს იყოს ამ შემთხვევაში ჩემი იდეალური ხედვა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ იდეალურ ხედვას უნდა მოყვეს ამის რეალიზება და ეს ყველა არის ვალდებული გზის რომ ეს გააკეთოს. არ არის ეგრე. ბატონო, დიდი მადლობა, ბატონო. გადაუწყვეტელი ამომრჩეველი, რაც გიამაც ახსენა და კლუბებში ჩანს, ეს იქნება თუ არა თქვენი პოლიტიკური მოძრაობის, ასე ვთქვათ, თავარი სამიზნე, თუ თქვენ გაქვთ რესურსი, რომ ოპოზიციურ ფლანგზე გადანაწილებული ხმებით წაიღოთ თქვენ. ეს ისი გეტყვით ახლა, რომ ჯერ პოლიტიკური მოძრაობა არ არსებობს და როცა იარსებებს ალბათ ამ ყველაფერს გაზომავს, მაგრამ ამ ეტაპზე მე ამ შემთხვევაში როგორც ებელი საზოგადოებისთვის, რადგან ალტერნატიული ძალები არ არის და საზოგადოებრივი მოძრაობის ხალხთა ხედვიდან და ჩემი ასე ვთქვათ პოლიტიკური ცხოვრება ამას ვერ იტანს განსაკუთრებით ამდენი წლების განმავლობაში. ეს შეიძლება ფასები მოძრაობა, თუმცა ეს ასე დასრულება საბოლოოდ.
ეს არის ბუნებრივი მოცემულობა. მეორე პრობლემა არის ის, რომ იმ გადაუწყვეტ პოლიტიკური მოძრაობა ან გაგრძელდება. ეხლა რაზე საუბარი, რომ პრეცედენტი ამომრჩეველი პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რატომ არის გადაუწყვეტელი, იმიტომ რომ მისთვის ორი ფსში ის სიტუაცია, რომელიც არსებობს ქვეყანაში, პოლარიზაცია ერთი მხრივ არის მიუღებელი, პოლარიზებული ეს ზალა ოპოზიციას და ოპოზიციაც არის მიუღებელი და გადაუწყვეტელია არ ჯერ კიდევ არ არსებულთან მიმართებაში, თუ არჩევანი არ აქვს. ეს ერთი და მეორე, მესამე უფრო სწორად, რომ მთავარი ასე ვთქვათ მოცემულობა რაც დღეს არის, რომ ის ყველა ტიპის ასე ვთქვათ დასკვნის საშუალებას იძლევა, ის აუცილებლად უნდა შეიცვალოს და შეიცვლება სწორედ აქედან გამომდინარე. თუ ჩვენ დღეს გავზომავთ არსებული პოლიტიკური მოცემულობიდან ერთი წლის შემდეგ რა იქნება, ჩვენ ზუსტ პასუხს ვერ მივიღებთ. რადგან ახლის განმავლობაში აგერ გიამას თქვა, რომ გამოჩნდებიან აქტორები, ხაზარაძის მოძრაობა იქნება თუ სხვა, ასე ვთქვათ, პირები შექმნიან პოლიტიკურ არჩევანი გაჩნდება. ამას მეტყველება გამოგვივა. დიახ, ამიტომ ამის მეტნაკლები სიზუსტით გაზომვა მოხდება მხოლოდ რამდენიმე თვის შემდეგ და არა ეხლა. ეს ერთი. ერთადერთი რაც ჩვენ შეგვიძლია მეტნაკლები სიზუსტით გავზომოთ ეხლა ამ ეტაპზე, ეს არის მოსახლეობის განწყობები. ის 45-49% რომელზეც კვლევებშია საუბარი, იმის მიუხედავად ვენდობით თუ არ ვენდობით, ალბათობის გათვალისწინებით ჩვენ შეგვიძლია თამამად დავასკვნოთ, რომ ორივე ეს ძალა არის პრაქტიკულად უმრავლესობისთვის მიუღებელი. ეს ნიშნავს იმას, რომ მოთხოვნა, ბუნებრივი მოთხოვნა საზოგადოებაში ახალი ძალების მიმართ არსებობს და ეს ახალი ძალები და ვერ დავეთანხმები ასეს, რომელიც გულისხმობს, რომ კოალიცია არის აპრიორი იდეალური მოდელი ამ შემთხვევაში. ეს არის ზედაპირული ჩამოყალიბებული ევროპული ტრადიციიდან გამომდინარე, მაგრამ თუ დავაკვირდებით, კარგად ჩამოყალიბებული პოლიტიკური ესტაბლიშმენტების მქონე ქვეყნების გარდა კოალიციები ასეთი ტიპის ქვეყნებში, ასეთი განვითარების დონეზე მყოფ ქვეყნებში, როგორც საქართველოა, პრაქტიკულად ძალიან რთულია, რომ მან ეფექტურად იმუშაოს და რატომ? როგორ წარმოგიდგენია თქვენ კოალიციური მთავრობის შემთხვევაში პროკურატურის, სასამართლოს, სხვა ხელისუფლების შტოების ტოტალური რეფორმირება, მაშინ როდესაც სახელმწიფო ინსტიტუტები, აი აქ სიტყვა დიქტატურამ გაიჟღერა, ეს არ არის დიქტატურა. პრაქტიკულად ის რაც ახლა ჩვენ რეალობაში არსებობს, ეს არის კონსტიტუციონალიზმის თეორიაშიც კი სახელი რთულად თუ მოეძებნება. ანუ როდესაც სახელმწიფო ინსტიტუტებში ახდება გაწყვეტილების მიღება, არამედ ერთი კონკრეტული პირის პოლიტიკური ცენტრი არსებობს, სადაც ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი შეყურებს მას თუ რა გაწყვეტილებას მიიღებს, ხომ? აი 10 იქნება 20 თუ 30 გაწყვეტილება, ყოველთვის აქედან აბსოლუტური უმრავლესობა დამოკიდებულია მის ნებაზე. შესაბამისად, აქ დიქტატურაზე კი აღარ არის უკვე საუბარი, აქ არის საუბარი სახელმწიფო ინსტიტუტების ტოტალურ მოშლაზე. დიქტატურა შეიძლება განახორციელო ერთპიროვნულმა მმართველმა, რომელსაც ოფიციალური სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობა უჭირავს. გამიგეთ რა ხდება. მესმის, ასეთი ტიპის შეფასებებს არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ბატონო, კოალიციაზე, როდესაც ლაპარაკობთ, ანუ შესაძლოა რეფორმირებისთვის ეს არ იყოს იდეალური, მაგრამ ეს მოცემულობა. ამიტომ აქ საუბარი აზია, ამიტომ მოსახლეობა ვეთანხმები იმას, რომ მოსახლეობა ძალიან კარგად და ადეკვატურად აფასებს სიტუაციას, სწორედ ამიტომაც არის უმრავლესობა გადაუწყვეტელი, რომ ეს მოცემულობა ტოტალურად უნდა შეიცვალოს. და ასე ვთქვათ, შეუძლებელია არსებული სიტუაციის და პოლარიზაციის შენარჩუნების პირობებში რაიმე მნიშვნელოვანი ცვლილებების გახორციელება. თუმცა ეს თავისთავად არ შეიცვლება იმ მოსახლეობას, რომელსაც ჯერ გადაწყვეტილი არ აქვს, ჭირდება რაღაც ახალი იდეა, ჭირდება რაღაც ახალი, რაც მას მიიყვანს სხვა პოლიტიკურ ძალასთან. უკეთესი და განსხვავებული, გეთახმები. დიახ, და შემდეგ ლევანი. მოკლედ ოთარ. დიახ. მინდა რომ რეპლიკის სახით ბატონ ლევანს გავცე პასუხი. კი, რაც ახლა ვისაუბრე, რა თქმა უნდა ეს არის ჩემი სურვილი და რა თქმა უნდა და პოლიტიკურ დღის წესრიგს მითუმეტეს ევროპული ტიპისას წარმართავს ის ესტაბლიშმენტი, რომელსაც აირჩევს საქართველოს მოსახლეობა. და თუ დღეს ჩვენ გვაქვს ნულოვანი ბარიერი, რეალურად ამან გააჩინა შანსი იმის, რომ არჩევნების დემოკრატიულად და ამ შემთხვევაში სწორად ჩატარების შემთხვევაში პარტია პოლიტიკაში მივიღოთ საკმაოდ ეფექტური ახალი თაობა. სწორედ ამ ახალი ამომრჩევლის და ამ ახალი თაობის იმედი მაქვს, რომელიც დიახ, ბატონო ლევანს სწორედ მაქვს იმის იმედი, რომ შეიკრება ის პოლიტიკური ესტაბლიშმენტი, რომელიც დღეს თუ არა ხვალ საქართველოში აუცილებლად შექმნის ჩვენი შვილებისთვის და მათ შორის ჩვენთვის ევროპულ პოლიტიკურ მომავალს. ეს არის ჩემი ძალიან დიდი სურვილი და ეს თუ ჩვენ არ გავაკეთეთ, ყველამ გაჭირდება ამის. დიდი მადლობა ლევან. ორგანიზება ჩემია. რადგან კვლევებზე ჩამოვარდა საუბარი, აი თქვენ მუდმივად ამბობთ, რომ ქართული ოცნება უნდა შეიცვალოს, მოსახლეობას არ უნდა ქართული ოცნება, მაგრამ კვლევებში ცოტა სხვა სურათია.
გულისხმობ იმას, რომ უნდა თუ არა ოპოზიცია ესდგება ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ და ეს ამ ბოლო კვლევებმაც აჩვენა. არ ვიცი, ამ კვლევაში, რა ვიცი, სხვანაირად ხო არ კითხულობთ, 60% ამბობს, რომ თავრობა მუშაობს არასწორად. რა ვიცი, თქვენ ეს გავიგე, მე სხვა კუთხით გისვამ შეკითხვას. ოპოზიციას რატომ არ დაბალი მაჩვენები? 60% ამბობს, აი მოს ხო ეგ ხო არ ვიტყუები, 60% ამბობს, რომ ხელისუფლება მუშაობს უდად. 70% იგივე მოქალაქეების ამბობს, რომ კორუფციაშია ხელისუფლების სხვადასხვა შტო ჩართული, ხო? ესეც ხო სინამდვილეა. აგერ პატრიცემულმა ისაუბრა ინსტიტუტების რაღაცა ჩამოშლაზე, ხო? ნოლ არის სახელმწიფო ინსტიტუტები, რომელსაც 10%-ზე მაღალი ნდობა ფაქტობრივად არცეც არ აქვს, ხო? ეხა, რა ვიცი, შინაგან საქმეთა სამინისტროს დაწყებული სასამართლოდ გაგრძელებული პარლამენტი, ნუ დობა კი არა, საერთოდ მე მგონი 2% ამბობს, რომ კარგად მუშაობს. ეს ხო, ხო, კი, ეს ხო რეალობა არის. ანუ ეს არის რეალობა, რომელშიც ვართ ახლა. ახლა საუბარია იმაზე, რომ 45% არის გადაუწყვეტელი. ახლა შევდივარ ჩვენ იმ რეალობაში, სადაც კონკრეტული ადამიანები მიიღებენ კონკრეტულ გადაწყვეტილებას. თუმცა, როცა ამ კლუბებზე საუბრობთ, აი რაღაცა 9% ხა უკაცრავად, მაგრამ ამდენიმე თვის წინ იყო არჩევნები და 40% აიღო პირველ ტურში, ხო? გაერთიანებული ოპოზიცია 17. ხო, 37-18 დავამგვალე. კი ბატონო. მეორე ტურშიც დაახლოებით 300%-ულად იგივე იყო, 300-ის მეტი ხმა. პირობითათო ამ, ხო? ანუ ეს მე არჩევნებზე დაითვლება, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, ახლა რაც უნდა გააკეთოს მათ შორის ოპოზიციამ და რაც ყველაზე კარგად უნდა გავაგებინოთ ადამიანებს, ხო? ადამიანებს ამ 7 წელს განმავლობაში დაეკარგათ იმედი ეკონომიკური განვითარების, დაეკარგათ იმედი მომავალი ხვალინდელი დღის. ადამიანებს რომ დაეკარგათ იმედი, ყველა სტატისტიკით, ვახო ეხა რა ვიცი, ხაბიშვილი კი არ იგონებს ამ სტატისტიკებს, 100,000-ობით ადამიანმა 2012 წლის შემდეგ დატოვა საქართველო იმისთვის, რომ რაღაცა ლუკმა პური იშოვონ ქვეყნის გარე და აქ შეინახონ დაარჩენი ნახევარი საქართველო. სხვა ასე ხა ჩვენ საუბრობდით, ერთი პრემიერ-მინისტრი გაუშვეს ღარიბაშვილს, ეს მართლა კომიკური ფიგურები, რომლებიც რაღაცა თანამდებობაზე, რა გააკეთა ღარიბაშვილმა, ანუ რა ეკონომიკური სიკეთე მოუტა, როცა გახარიას კრიზის მენეჯერობაზე საუბრობენ, სტატისტიკურად კრიმინალი არის. ძალიან მათსავე სტატისტიკით, არ ვამბობ იმას რეალობაში, რომ სტატისტიკას აყალბებენ და მათსავე სტატისტიკით ძიმემ მდგომარეობა. ლევან, ეს ყველაფერი იყო, მაგრამ იყო ასე 2016 წლის არჩევნები, სადაც გამარჯვება ოცნებას დარჩა, მართალია მაშინ არ იყო ძალიანად პროპორციული არჩევნები, მაგრამ იმ სისტემით დარჩა, საპრეზიდენტოზეც დარჩა გამარჯვება ქართულ ოცნებას. ეს პრობლემები დღეს არ არის მხოლოდ, სულ იყო. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ხელისუფლების შეიძლება უკმაყოფილოა ვიღაც, მაგრამ ოპოზიციას და რატო არ მიდის? 2000 როგორ არ მიდის ხალხო? თქვენ კიდე ხა 400 600000 ხმა იყო, იმან რა ქვია, მარტო ნაციონალურ მოძრაობამ 2016 წელს და 900000 ხმა მიიღო 2018 წელს და რატომ გვინდა შევქნათ ის დამოკიდებულება, რომ არიზდება ოპოზიციის ელექტორატი? რანაირად არიზდება, კაცო? გინდა პროცენტულად და გინდა მათემატიკურად, ხო? ხა რა ვიცი, მარტივი ავიღოთ 2014 წელს არჩევნები პირობითად, შემდეგ 2014 წელი იყო 300-400000 ხმა ქონდა მიღებული ოპოზიციას. მერე იყო 600 ახლა არის და მეორე ტურში 900, ხა უკაცრავად. აუ ფიქრობ რომ 100 არ არის, მithumetes 2018 წელი ხა ვახსენეთ კრიმინალები ხა ამ არჩევნებში აღარ გავჩერდები, მაგრამ კიდე მნიშვნელოვანი რამ იმდა რომ თქვა ხა რო არ გადამივიდეს თავიდან რა. თავარი რაც არის, რომ ხალხმა უნდა დაიჯეროს და ჩვენ ეკონომიკური წისვლა არავინ უკვე რა მერამდენი ეთერში მოდივართ, ხო? აი თქვენთან სხვა ეთერებში დავდივართ. მუდმივად საუბრობთ რაზე, რომ აი სალომემ რაღაცა კრიმინალი შეიწყალა, ვიღაცამ რაღაცა დაშა, მუდმივად გვიწევს საუბარი იმაზე, თუ რა დააშავა ამ ხელისუფლებამ. ეს ხელისუფლება 7 წელია არაფერს არ ეუბნება მოქალაქეებს. მაგალითად, როგორ გაიზრდება პენსია, როგორ გაიზრდება პოლიციელების ანაზღაურება, როგორ გაიზრდება ჯარის ანაზღაურება, ეკონომიკა, როგორ შემოიტანენ ინვესტიციებს. შემოიტანენ კი არა, კაცო, ანაკლიის პორტი საერთოდ გააჩერეს, ეხა არც ეს არ მომიგონია, ვაყო, შენს კარგად იცი, ყველამ კარგად იცი, საქართველოს ყველა მოქალაქე, რომ დააკონსერვეს ეს პროექტი. ინვესტიციები საიდან მოვა? რას ვაპირებთ? ანუ რა მოიგონეს საბანკო რეგულაციები, ამან პრობლემა შეუქმნა ეკონომიკას. მე რეთქოს, რომ კი რაღაცა ცუდი არის, მოდი ახლა თვითო შექმნია კრიზისს, მე რეთქო, რომ მოდი ახლა ამას გადავხედოთ. ჩვენ რა არის, იცი, ჩვენ მათ შორის ვარშავის გეგმასთან დაკავშირებით, რომელიც აი პატრიცემულებს არ მოსწონთ, ხო? მიშა სააკაშვილი, მაგრამ უკაცრავად, მაგრამ მიშა სააკაშვილი ზა, მიშა სააკაშვილი გემზა რეცეპტებზე საუბრობს, როგორ შეიძლება ამ კრიზისთან გამოვიდეს და მათ შორის არ დავაუწყდეს, რომ ეს ზალა, რომელზე სახალხო საუბრობს და წარმოვადგენ ნაციონალურ მოძრაობას, ერთხელ უკვე ეს გაგვიკეთებია და ვიღაცა თუ იყვის პენსიის გაზრდას და უკაცრავად ათჯერ გაგვიზდია. 2003 წლის ფარატენა ფურცელზე რო ეწერა ბიუჯეტი, აი იმ დროიდან ათჯერ გაგვიზდია. პოლიციის ანაზღაურება 8ჯერ, 9ჯერ გაგვიზდია. პედაგოგის ანაზღაურება 3ჯერ გაგვიზდია. ხოლ რას ვაპირებთ? 10 მილიარდი ინვესტიცია საიდან მოვიტანოთ? ერთი გადასახადი ქვეყანაში როგორ უნდა დარჩეს? პოლიციელებს ანაზღაურება როგორ უნდა გაეზარდოს? როგორ აღარ იყოს კორუფცია? სასამართლო რეფორმაზე საუბრობთ. ის კი არის, რომ შეაკაშოს ლევან ხაბეიშვილს ლამაზი თვალებია და ჩვენ უნდა გვედოთ? არა, ჩვენ ვამბობთ, რომ უზ
მიცენა ეს სასამართლოს დონეზე იყოს უცხოელი მოსამართლეები, რომელიც თავიდან ბოლომდე გამორიცხავს რაიმე ზეწოლის მექანიზმს ქვეყნის შიგნით. ხო, ლაპარაკოთ იმაზე, რომ სუსი როგორც პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ინსტიტუტი უნდა მოიშალოს. არც კუდი არ იყო, ბატონო, კარგი, რა თქმა უნდა. თუმცა აი სუსი რო არის ახლა და პოლიტიკურ იმათ არის გადაქცეული, რა ქვია, ჟანდარმები არიან, ფაქტობრივად ვამბროს საერთოდ უნდა გაუგდეს. მათ შორის საზოგადოებრივი პროკურორის ინსტიტუცია არის საუბარი. ჩვენ საუბრობთ კონკრეტულ გეგმაზე, როგორ გამოვიდეთ ამ კრიზისიდან და წეგან სხვადასხვა ჯელალმა თქვა, ხო, რომ აი როგორც კი შეიძლება ხელისუფლება მე უნდა დევნოთ, მე მართლა მარტივ რამას გეუბნებით. არავის დევნა მე პირადად, რომელ მე პირადად აი ჩემ პოლიტიკურ გაერთიანებაში ვიქნები წინააღმდეგი პოლიტიკური ოპონენტების დევნის, მაგრამ უკაცრავად ვიღაცას დღეს წყალი რო არა გაუში რა და მილიონები რო იშოვა და ცალცალი ტუფლეთ იყო ჭალებში მოსული, აი მხალს მოუწევს ნაძარსვის დაბრუნება. ეხა ბიძინა ივანიშვილმა საყდრისი რო აფეთქა და მილიარდობით ლარი წაიღო, მოუწევს რა მოტანა ფარცხალაზე. მე ამაზე იტყვიან, რომ არის პოლიტიკური დევნა, რასაც ხვენ ამბობთ, იმიტომ რომ იქაც კონკრეტული საქმეები ყოფილი ხელისუფლების დოკუმენტა, მე გეუბნებით აგერ დოკუმენტებს რა წერ, რაც მოიპარეს იმის მოტანა მოუწევდა. დანარჩენი კიდევ აგერ ბატონო პასტა ფურცელი უნდა მომეტანო, კალამი და ფურცელი უნდა მომეტანო და წერონ ერთმანეთის წინააღმდეგ საწაიგეს ნაძარში, რომ მოვიტანოთ უკვე. არა, საერთოდ ბოდიშ გიხდით რამდენიმე წამით დავარგოთ თქვენ გადაცემის ფორმას და აი კვირობას გაძლებ, რამდენიმე წამს ჩავეტევი. აა კონკრეტული დანაშაული, რომელიც საერთოდ ჩაიდეს ადამიანი, უნდა იყოს გასამართლებული და მე არ მინდა საზოგადოებას რაღაც შეცდომაში, ანუ ჩემი საუბარიც გამოვიდეს, რომ თითქოს რამაც დემაძეს დანაშაული არ ჩაუდენია და არ უნდა დაკავებულიყო და არ უნდა გასამართლებულიყო, უბრალოდ უნდა გასამართლებულიყო და ბრალი უნდა ქონოდა წარდგენილი როგორც გაუფრთხილებლობით ჩადენილი დანაშაულისთვის, რომელიც გაუფრთხილებლობით ჩადენილი მკვლელობა მაქსიმალური სასჯელი არის 5 წელი და მან ის 5 წელი მოიხადა და ეხლა თუ ამაზე ჩვენ ვიკამათებთ, იქ დანაშაული იყო თუ არა, განზრახ თუ გაუფრთხილებლობით ამაზე შორს წავალთ, აუცილებლად ეხლა ბრუნდები საკითხთან. საინტერესოა რა ფორმით აპირებენ ბიძინა ივანიშვილის ქონებების უკან დაბრუნებას თუ რაზე ის იყო საუბარი, იმიტომ რომ მოსამართლეები თუ ქართული ოცნების არის, პროკურორები თუ ისევ ქართული ოცნების არის, რას ნუ აქ უკვე დარწმუნებული ვარ, ამაზე პასუხი არ აქვთ. რა შეეხება გამოსავალი, რა შეეხება გამოსავალი, კარგი მთავრობა არ არსებობს. იმიტომ არ არსებობს, რომ კარგია მთავრობა, მაშინ როდესაც კარგი კონტროლის მექანიზმი აქვს საზოგადოებას შექმნილი. კარგი კონტროლის მექანიზმი რას ნიშნავს? დღეს ჩვენი კონტროლი ხელისუფლებაზე არის ერთადერთი საშუალება, აქციები, ხო? პრაქტიკულად ოპოზიცია არის ერთადერთი ნაციონალური მოძრაობა და განაყოფები, ბოკერია ბაქრაძის შემადგენლობა, რომლებიც ორიენტირებულები არიან ხელისუფლებაში მოსვლაზე, ხო? ნუ გასაგებია ოპოზიცია რა ფიქრობდეს ხელისუფლებაში მოსვლაზე, მაგრამ ხო არსებობს პერიოდი, როდესაც ამ პერიოდში შენ უნდა იყო ოპოზიცია და არა ყოველდღიურ რეჟიმში და ჩასაფრებულ რეჟიმში, რომ აი რაღაც პროტესტი დაინახო და იქ რაღაცები გამოიყენო და იქ პოლიციელებზე თავდასხმები მოაწყო და იქ შევარდნები და რაღაც გადატრელებები. აი კონკრეტულ გეგმას ამბობდა პოლიციელებს რო იცავენ და მე თვითონ რო გამომიყვანა პოლიციელის კვლევაში ბრალდებული, როგორ უნდა იცით რა არის? მე მარტივი კითხვა მაქვს და თუ ამ კითხვაზე გამცემს პასუხს ნაციონალური მოძრაობა, მივესალმები და ორ ხელს ავწევ. სახელმწიფო გადატრელებას არ აწყობდნენ, ხელისუფლების შეცვლას არ აწყობდნენ, ხო? არ იქ რაღაც ფორმებზე იყო საუბარი. უნდოდათ უბრალოდ შეცვლა პარლამენტში და იქ ალბათ არ ვიცი ხო რა დასრება, უბრალოდ დათვალიერება. რა ამისთვის ესროდნენ კინებს და ქვებს პოლიციელებს? რისთვის? პოლიციელებს ქვებს და რკინებს და რატო სცემდნენ? იმის გამო რომ უბრალოდ პარლამენტში შესულიყვენ, შესულიყავით. პასუხი არ არსებობს. ხო, რა თქმა უნდა. პასუხი არ არსებობს და გავაგზავნოთ. იქნება არსებობს. აი 20 ივნისზე იქნება არსებობს. 20 ივნისზე გაუფრთხილება თვალები და ვახოს კოლეგებს, მაჩვენებს. პირველი პირველი კლასის როდა მოიწმინე დაელოდოთ ხო და გეკითხები. თქვენ ჟურნალისტები კლასის როდა? თქვენ დრო დაელოდოთ. თქვენ დრო დაელოდოთ.
ქენდროს დაელოდეთ. თურკინას. არა, მიპასუხე, პასუხი არ აქვს, რო იძახი. ხო. პასუხი შენ. ქენდროს დაელოდეთ და ქენ დროში ვერ გავიგე, იყო დამისი და პრობლემა. ქენი დრო მოგეცემათ და გამიწვით პასუხი. მოთმინება იქონია. თქვენ ახლოს ჩვენ მივიღეთ უკვე. გავიარეთ. ახლოს გავიარეთ თქვენმა მოუთმენლობამ და თქვენმა მოუთმენლობა ჩვენ უკვე კარგი არ გინდა პასუხი და გააგრძელეთ იმათო. გავიგეთ რომ არ გინდა. ყველაზე მასშტაბური პროტესტი ეს იყო ზაზა სარალიძეს პირველი მოწოდება, როდესაც მთელი საზოგადოება გაერთიანდა და პარლამენტის წინ 10,000-ობით ადამიანი შეიკრიბა და რა მოხდა შემდეგ? მოხდა ის, რომ ნაცვალ მოძრაობამ რომ დაინახა ამდენი ადამიანი გამოსული, ეს მოუთმენლობა რო სჭირთ, იფიქრეს რომ აი მუხტი უკვე არსებობს, ტალღას ავაგორებთ და ვადამდელი საპრობლემო ეს ამაზე კონდათ გათვლა. ყველამ დავინახეთ რა მოხდა. იმის გამო რომ ნაცვალ მოძრაობა მოითხოვა ხელისუფლების გადაყენება, აი წარმოიდგინეთ ეხლა თუ ამხელა პროტესტი, თუ კი ვინმეს ვისწობდი ქართული ოსნების მხარდამჭერებს, მე მაშინ ბათუმში ვიყავ სატელეფონო საუბრები და ყველა იყო აქციაზე და მიერეკავდნენ სადახარო, ეხლა უნდა გამოდიოდე შენ სიტყვი და იფცავდე ადამიანის უფლებებს. ვერავინ ვერ შემედავებავ რომ იქ ქართულის ხარდაჭერები არის. მეორე ყველაზე მასშტაბური ასევე პროტესტი, ეს იყო გავრილობის ჩამოსვლა და დასკუპება იქ სავარძელზე, ხო? იქაც ჩაიგდეს მიკროფონი და თავალ ტრიბუნა ნაცვალ მოძრაობამ, ის იყო რომ ნაცვალ მოძრაობა რო არ გამოჩენილი, ხო? და იქ ტრიბუნაზე და მოწოდებები რო არ გამართა. აგერ ბატონის ჯელალი ამბობს მიკროფონთან არ მიმიშვეს, მიკროფონთან არ მიმიშვესო საერთოდ. ანუ იქ პოლიტიკური ლიდერები რაღაც პერიოდის განმავლობაში საერთოდ არ არიან. ბატონო ვახო, მე როდესაც აქციაზე ვიმყოფები და ვხედავ იქ ნაცვალ მოძრაობის ლიდერები მომიწოდებენ შეჭრაზე, შტურმით აღებაზე, ხო? მე მორალური უფლება არ მაქვს რომ იქ მე ამ ადამიანებთან ვიდგე. იმიტომ რომ არა, მე შემდგომ დღეებზე გითხარი, თქვენ თუ 20-ზე ლაპარაკობთ, არ ვიცი, შემდგომ დღეებზე. შვიდობიანი აქცია, რომ დაერბია პოლიციას. არავითარი მოწადება და არავითარი იქ რაიმე დაგეგმილი რო არ ყოფილიყო და მანამდე სატელევიზიო გამოსვლებიდან კიდევ რო არ ხსენენოდა ჩვენ ხელისუფლების ძალადობრივი მოქმედებები შეცვლაზე, ხომ? ეს მასშტაბური აქციები გაგრძელდებოდა, თუ კი ხელისუფლება შვიდობიან აქციას დაარბევდა, მოსახლეობას, მოქალაქეებს სრული უფლება ჰქონდათ მიიღოთ ადეკვატური პასუხი იმ ძალადობრივი მოქმედებებისთვის, რასაც ხელისუფლება შვიდობიან მოქმედებს. გასაგებია და ისი მართლა, აი ეს კადრი მინდა რომ აიღოთ. თუ შეიძლება ეს კადრი, ეს არის პარლამენტის შიდა ეზოა, სადაც ჯიპები და სხვადასხვა სახის ავტომობილები არიან და მის როგორ საქართველოსში მინდა ვიცხოვროთ, რას ვამბობთ, რომ ჩვენ რა გვინდა რომ მომავალში გავაკეთოთ? ის კი არა რომ ვინმე სადმე შევარდება ვიღაცა რაღაცას თურმე გადატრიალება საწყობს. მე მგონია რომ აი ეს ადგილიც აქ შვენიერი შადრევანი არის, შვენიერი ღია კაფეები გაკეთება, არანაირი შავი ჯიპები აქ არ უნდა იყოს, უკაცრავად ეცოთ. არანაირი საშები რომელიც მე წედავს ხოლმე, არანაირი საშტომი ეცოთ რა. მე მართლა გეუბნები ამაზე გიპასუხო, ეცოთ რა, რაზე უნდა გიპასუხო? თქვით რომ გიპასუხო, მე კითხულობ 32 შუბაზე რომელიც დაშავდა, რომელიც და ეს და რომელი გრადი ჩამეჭერი და გიპასუხი გაგეცა. ნახეთ, ნო მე გეუბნები მიპასუხე, რაზე გიპასუხე არაფერი. ხო ჩამეჭერი. რაზე გიპასუხე? ხო არმადროვეთ საუბარი. რომელი გინდა? ხო არმადროვეთ საუბარი. პოლიციელებს რატო ესროდნენ ხვებს და რკინებს და რატო ასახიჩებდნენ? ხვებს და რკინებს. ვინ დაასახიჩებს? ადრეში არ ვინახავს. ისეთ რა არის? ვინ დაასახიჩებს? მოძრაობა. წითელზე ამრო შავს ამბობს, წითელზე წვანეზე ლურზე შავზე შავს ამბობს. ბატონო ახო, ჩემთვის თქვენ რა ეპიზოდსაც ამბობთ? დავით, რა ეპიზოდსაც ამბობთ და შეტაკება როდესაც იყო? როგორ ამბობდნენ გარკვეულ საკითხებში პოლიციასა და იქ გარკვეულ პირებს შორის? ესეც იყო, მაგრამ შვიდობიანი მოქალაქეები რომ ეს რაც მოხდა ამდენებოდნენ, ესეც არ ამაქვს მე რაც მოხდა და შემდეგ როიქნა ამის გარკვა დაინახე თუ ვისო მის ჩვენება თუ ვისო იყო გარკვეული მომენტები, როდესაც ძალიან გამწვავდა სიტუაცია, იქ გამოყენებული იყო რკინის კონსტრუქციები, მაგრამ მე არა ვარ გამომძებელი ახლა დავადგინო ვინ პირველმა მოიქნია იქ და ვინ მეორე. კი, როგორ არა? ვიქნევდი? არა ბატონო, არა, შემიძლია ვთქვა, გადაღებული ხარ კადრებში. ძალიან მოკლე. არა, ძალიან მოკლე ბატონო, მაგრამ დამასრულებელი. რამე რო ყოფილიყო, ალბათ აქ არის. დამასრულებინეთ? დამთავრებაზე მინდა. რა, ეს როგორ ქვეყანაში მინდა? ხე ხო, ბევრი. აი ეს კინის კარებიც რო გაიღოს, არაფერი არ იყოს, ჩოლებრად მოქალაქეები შევიდნენ. საშტამე მართლა გეუბნები კაცო. კარგი, კარგი, გასაგებია. საშტა, ამიტომ სენ არ საშტა ბიუროები არის საჭირო. რა შეიძლება? არც პრივილეგირებული ადამიანები არ არის საჭირო. აი ამ ფლანგიდან არაერთ პრობლემაზე ითქვა და თქვენ მაშინვე ნაციონალურ მოძრაობაზე გადახვეთ. კი ბატონო.
აი ამ პრობლემებს რა უყოთ? მე მაინტერესებს. გამოსავალი, კიდევ ერთი დისკუსია, მომდევნო ერთი წლის განმავლობაში ქვეყანაში ამნიშნით უნდა წავიდეს, რომ პრობლემაა, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა ცუდია. იქნებ პრობლემებზე კონცენტრი უნდა დააწესოს საზოგადოებამ და ამომრჩეველმა, ხო? უნებრივია. ა ქართულ ოცნებას, ხელისუფლებას თავისი ამობჩეველი ყავს, თავისი მხარდამჭერები ყავს, ხო? პარტიის წევრები, მისი ახლობლები და ნათესავები და ნუ არის, ხო? ასევე ყავს ნათესავები. ერთი წუთით იქ დასაქმებული ადამიანები. ვინც არის? როგორ ვინც არის? 800. გინდა ეს ცინიკური ლაპარაკი. მე ხო არ 800 კაცზე ლაპარაკი აგდებულა და დამნაშავეები არ მოგაგდა. თქვენ ხო დემოკრატიული სახელმწიფო. მე არა, რა გიყვნათო? 800 კაცზე ლაპარაკი აგდები თუ ნათესავები არიან ერთმანეთზე. მე ხო გინდა. ნორმალურია. დემოკრატიული სახელმწიფო შექმნა. დემოკრატია ხო არა გაქვს. ხო გინდათ რომ შექმნათ. მადრო. შენ მომავალ საქართველოს ვერ ხედავ. კრიმინალების დამცველი ხარ. სამართლოდ ალბათ მაგაში რაღაცას იღებ. თქვენ გამოსწორება თქვენ არ გეკო. ეს ისაა რა ქვია? თქვენ არ გეკო. ნუ 22 ბიჭი გაუთხოვეს მოკლე გამოსწორებულები. მე გამოსწორებული ვერ ხედავ შენ თავს. ფენში ეს. ვერ დაინახა, ვერა. კორუმპირებული კრიმინალების პარვე ვერ დაინახა შენ თავს. გასაგებია უბრალოდ თქვენ ახლა ძალაობთ. ვერ დაინახა, ვერ დაინახა. თქვენ სხვა შეგუძლები არ აგავთ ჩემს მიმართ. გესმის? 800 კაცი აგდებს. თქვენ მე შეგეძოთ მე. არ გიცემ მაგის უფლებას. თქვენ აგრესია ვერ მოიშორეთ ეს აგრესია, იმიტომ რომ დაბადებული აი თვალებიდან ეს აგრესიულები ხართ, აგრესიულები ხართ, ნამდვილად აგრესიულები ხართ. და თქვენ პოლიციას წერეთ, ბერმადმი აგრესიულიო. კარგი, თამთას მოისმინოთ, შეიძლება აგრესია. მა დავით და ასულე ძალიან მოკლე და თამთას მოისმინოთ. მე კარგი, პოლიციას წერეთ აპროვა. რა არა დავმალო გასა. გასაგებია. აი რა გადავიდა მივიდეს ამ არჩევნებზე და უნდა შექმნან ისე ვიმეორებს კონტროლის მექანიზმი სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიები რომლებიც უნდა შევიდნენ პარლამენტში და აკონტროლონ ყველა კანონი. დიდი მადლობა. თქვენ ვისი მხარდამჭერი იყავით ამარჩევნებში? დიდი მადლობა თამთაშე. თქვენ ვისი მხარდამჭერი იყავით ამარჩევნებში? თუ საიდუმლოა. მე იძულებული ვარ რომ ქართული ოცნების მხარდამჭერი თქვენ არ დაბრუნდეთ. იძულებით მიეცით სალომეს ბაბიშვილს. მივესალმები თანამედია რომ აგისის ეს სხვადასხვა გამოჩენას რომელიც აი ბარიგები რომ გამოჩნდა არ მიგულებს არა ოცნებას მივსხმა და იყოს ბრავალ პარტიული პარლამენტი. მადლობ. იძულებული არ იქნები არჩევანზე. ლევან, ლევან, მოუსმინოთ. ადამიანები გადაგიხრიხეს. მოუსმინოთ, თუ შეიძლება ყვებსაც. უბრალოდ თქვენით მიდი. მოუსმინოთ, თქვენ სამთან გისმენთ. ბოდიშ გიხდით. კიდევ ერთხელ გამოიკვეთა, რომ ნამდვილად გვაკლია პოლიტიკური კულტურა, ნამდვილად გვაკლია მოქალაქეობრივი კულტურა. თუნდაც ის რო ეხლა აქვს ხედვართ, ჩვენ უნდა საუბრობდეთ კონკრეტულ საკითხებზე. გადაჭრის გზებზე და არ უნდა ვაყენებდეთ ერთმანეთ შეურაცხყოფას. სულ მცირე. ეხა რაც შეეხება იმ საშინელ ღამეს, ხო? ვინ მიიყვანა იქ? ნაციონალებმა მიიყვანა თუ ესე არა, ამას არავინ არ ამბობს ერთი წუთით თუ შეიძლება მადროვეთ, მე თქვენ ყურადღებით გისმენდით. იქ ვიყავი მეც. მიუხედავად იმისა, რომ არა ვარ ნაციონალური მოძრაობის წევრი, არა ვარ წარმომადგენელი და მხარდაჭერი. მხარდაჭერი და ამას გამართლება აქვს. მე ვიყავი როგორც ქვეყნის მოქალაქე, რომელსაც პროტესტი გაუჩნდა იმის მიმართ, რის მიმართაც ყველა ნორმალური და ჯანსაღი საზოგადოების წევრს უნდა გასჩენოდა. მაგრამ რაც ერთი წუთით თუ შეიძლება, ერთი წუთით არ თუ შეიძლება ვიქონიოთ კულტურა, როგორია მოგიყვები და კულტურა, კულტურა და მადროვეთ. როგორც დასასრულოთ დამაჯერებლობა აკლე ეს, მაგრამ ის მერე ყველა ერთ ეგიო. მაგრამ ის მერე მომისმინეთ და დამაჯერებლობაზე მოუწოდეს ხალხს გადაძრომის გობეზე და ეს როგორც კი გაცდა ქმედებები სამართლებრივ ფორმატს. აი რომელი მაგალითად? არა ერთი, შეიძლება კადრები ამოიღოს და დაიზეპიროთ. თუნდაც ის რომ პოლიციელები რომლებიც არა თუ შეიძლება დამასრულებინეთ. თქვენთვის მიუღებელი მაგრამ ის მერე იცის ის მესიჯი საუბარი, მაგრამ მე უნდა გავაგრძელო და ეს არის საეთერო დრო და ინებეთ კეთილი და მომისმინეთ. როგორც კი გაცდა ამ სამართლებრივ ფორმატს მე დავტოვე აღნიშნული შეკრება და წამოვედი. დანარჩენიყვნენ კონსტიტუციის საგანს გარეთ. ერთი წუთი. დანარჩენი ვინც იქ დარჩა და მათ შორის მეც რომ ყოფილიყავი, მეც უნდა ამეღო პასუხისგებლობა ჩემს სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე. რატო ვინმე მოუწოდა სამართლებრივად? სამართლებრივად გადავა. სამართლებრივად მაინც ულაპარაკო. რა შეეხება ჟურნალისტებს? ვინ და ჟურნალისტებს როგორც კოჩი? მე 20-ის მეხოთმე ისე მაინც ულაპარაკებს. და მოგისმენ დავჩუმდები. დაშავდნენ. არ მომწევთ უფლებას როგორც იურისტებს. არა, დასრულოს. 20-ის ის არის?
ყველაზე სწორი რაც მე ვიგრძენი და გაჟღერდა საზოგადოებაში 20 ივნისის ღამეს ეს იყო მზაობა მოლაპარაკებისთვის. სწორედ ეს მოლაპარაკება იყო იმის წინაპირობა, რომ ორივე მხარეს თუ სამივე მხარეს მნიშვნელობა არ აქვს ვინც იყო აღნიშნულ პოლიგონზე. მოდი ესე დავახმევ ამ სახელს. ხო, მანდ ვარ ლევან, მანდ დამასრულებინა თუ შეიძლება, მადლობა, მანდ ვარ. ეს დიალოგი უნდა შემდგარიყო. თავარი გამოწვევა და შეცდომა ოპოზიციის და ხელისუფლების ერთობლიობაში არის ის, რომ არ შედგა ეს დიალოგი
და არ გადავიდა პროცესი პარლამენტში. მე ესე ვხედავ, დათო, დიახ. ვინ შეუშალა ხელი ამ დიალოგის არჩენ? კი ბატონო, მე იქ ალყოფილვარ არჩენ, არ ვიცი. პოლიცია დაესხა მომიტინგებს თუ მომიტინგები დაესხა პოლიციას? დათო, მაპატია თუ შეიძლება ჩვენ ერთმანეთს ძალიან დიდი ხანია ვიცნობ და კარგად იცით ჩემი შეფასებები როგორია და შეხედულებები და ყოველთვის მინდა რომ გამოვიდე ობიექტური და ეს შეიძლება დიალოგი ხომ და შემდგარ ვინ შეუშალა ხე? კი, აი ნახე რა ხდება, ჩემთვის თავარი მან ეგრეთ წოდებული პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნებოდა, მე ამას ვამბობ, რომ მან იყო როგორც გამოშთა და გაჟღერდა ხო ლევან, ანუ იყო მზაობა მათ მოლაპარაკებისთვის, ეს მოლაპარაკება რო შემდგარიყო და ეს პროცესი დამთავრებულიყო პოლიტიკურ დონეზე გადაწყვეტილად და შემდეგ მიღებულიყო არჩევნები, ეს პროპორციული დასვა შემდეგ იქნებოდა კიდევ ერთი ნაბიჯი ისტაბლიშმენტის გაზრდის. დიახ, ქალბატონი სამადაშვილი შევიდა პარლამენტში და განხარეს პირდაპირ გადადეკი თორე შემოდისო ხალხიო. დიახ, დათო, მე რომელ პოლიტიკურ რომელ შეხვედრაზე, რომელ საუბრო, რომელ დიალოგზე შევიდა? მე რა ხდება? მე რა ხდება? პარლამენტის გეკითხები. რა ხდებოდა რა? იცი, გინდა გითხრა, რა გჭირს? აი, უცებას დაჭერს. აი, შოქში ის 2013 წელს შოქში. კი, კი, ივანიშვილსაც არამოსდის თავიდან რომ პარლამენტის ხდომა რომ მიდოდა, სადაც პარლამენტის უფლებამოსილება უნდა ცნობილიყო. იქ რო შევიდა სააკაშვილი და ჩაიდალია, რაღაც ის წარმოიდგინეს. ა და იქ არ პარლამენტის ხდომა არ იყო. აი, მერვე ოთახში შევიდო და მოქალაქე, მე რა ხდება? აი, მიხარ. ის კი ვიტოვკებზე. აი, გეკითხები რა, ვიტოვკებ. აი, ამაში. მერვე ოთახში რა ხდება? კარგი, უნდა დავასრულო. შევდივარ. მე რა ხდება? როცა ქართველი ე. მე რა ხდება? რა ქართველი? გეკითხები. ხო, აი, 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 რა ხდება? ვისმენ? საუბრებს ვიცით, არაერთი, დიდი მადლობა ყველა საუბარში. აღარ არის დრო მოწა. რეპლიკისა. კარცეთი კარები არის. არა, რამოდენიმე კაფე. მადლობთ რეპლიკისა. ხოლოდ რეპლიკისა. მადლობთ. ხედავთ თავს გასაგები. გავით, ხოლოდ რეპლიკისა. მე შენ გასულებდი ყოველთვის და სწორედ უბრალოდ ვერ მომისმინე ეტყობა. მე ისე ვიდეს რომ ამბობდი იმას რომ ვერ შედგა და ეს არის ორივეს პასუხისგებლობა რომ ვერ შედგა. მნიშვნელობა არ აქვს ოპოზიციის ხელისუფლება. პოლიტიკური ხელისუფლება საპარლამენტო მე ოპოზიციას და ხელისუფლებას დათო და მათ ვერ მოახერხეს ის ერთმაც და მეორემაც რომ პოლიტიკური პროცესი ყოფილიყო პარლამენტში და არა ყოფილიყო რაღაც ეს სვაქხანალი რაც მოხდა რუსთაველზე ამის ხმა მინდოდა მე. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს, ვასრულებთ ამით გადაცემას. სტუმრებს დავემშვიდობები, რეკლამის შემდეგ კი მე დაგიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთით. მადლობა. თან დაკავშირებით, შეწყალების სკანდალთან დაკავშირებით, აქ ბევრი დეტალი გამოსარკვევია, როგორც ისეთ პროკურატურა იძიებს ამ საქმეს და დისკუსია ამ საკითხის გარშემო არ წყდება და არ შეწყდება სავარაუდოდ მომდევნო პერიოდის განმავლობაში და ასევე კიდევ ერთი საკითხი, ეს არის უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან დაკავშირებული, გაგრძელდება პარლამენტში მათთან გასაუბრება და ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი, რომელიც პირდაპირ უკავშირდება სასამართლო სისტემის მომავალს და ბუნებრივია ძალიან საინტერესოა პოლიტიკური პროცესი, როგორ წარიმართება საარჩევნო კამპანია საქართველოში პრაქტიკულად მიმდინარეობს უკვე ერთი წლით ადრე დაიწყო ეს საარჩევნო კამპანია არჩევნებამდე, ასე რომ წინ ძალიან საინტერესო მოვლენები ხვალოდება. დანარჩენს დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებზე მოგიყვებათ თამარ ჩიხლაძე, როგორც უკვე გითხარით, საინფორმაციო გამოშვება სულ მალე დაიწყება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.